გამშვიდობის, მშვიდობიან შემოსავლიან პარასკევს გისურვებთ ყველას. ეს მართლაც ბევრი გვაქვს სასაუბრო. დიდხანს ვფიქრობდი პროლოგზე, დღეს დილითაც მათ შორის. ალბათ ასეა, რომ ყოველ შემთხვევაში ასე მგონია, რომ რაზეც დღეს ვისაუბრებ, ეს ყველაზე კარგად ესმის საქართველოს მთავრობის ცალკეულ წარმომადგენლებს. ასევე საქართველოს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს ცალკეულ წარმომადგენლებს. ან შეიძლება სულაც ეს ჩემი სურვილია, რომ ასე იყოს, რადგან ილუზიას ამ ნაწილში მთლიანად გამოურიცხავ. არც აპოკალიფსური სურათის დახატვა ამ სურს, უბრალოდ არ მინდა რომ ჩემი დღევანდელი საქმიანობიდან გამომდინარე და მე საქმე ძალიან მიყვარს, რასაც ვაკეთებ, ბიზნესმენია, იყოს სტატისტი არასწორი გადაწყვეტილებებისა, რომელიც უკან გვხევს და სხვა არაფერი. უცხოელებზე მიწის გასხვისების აკრძალვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება კონსტიტუციით იქნება გამაგრებული. მე ვიცი რომ ამ გადაწყვეტილებას უცხოელად ბევრი უჭერს მხარს. აქვე ვაღიარებ რომ მე არა ვარ უმრავლესობაში ამ გადაწყვეტილებაში მხარდამჭერებისა. პრემიერმა მთავრობის ხდომაზე მედიისთვის საჯარო მხოლოდ ეს ერთი და თან ამ შინაარსის განცხადება გააკეთა და მოდი მოვისმინოთ გიორგი კვირიკაშვილის კომენტარი. გადაწყვეტილება, რომ საკონსტიტუციო კომისიას მიმართოთ, რათა კონსტიტუციაში გაკეთდეს ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისება არ იქნება შესაძლებელი იმ მოქალაქეებზე, რომლებსაც არ გააჩნიათ საქართველოს მოქალაქეობა. პრემიერმა თქვა, სასოფლო მიწის, როგორც განსაკუთრებული მნიშვნელოვანი რესურსი, მნიშვნელობის რესურსისა, ფლობის უფლება ექნება საქართველოს მოქალაქეთა გაერთიანება, სახელმწიფოს და თვითმმართველ ერთეულს. რატომ? ჩემი აზრით, იმიტომ რომ პოლიტიკაა ასეთი და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა და არა იმიტომ რომ ეს საინვესტიციო გარემოს გააუმჯობესებს. სოციალიზმს არა იმიტომ რომ ეკონომიკური ზრდა იქნება უფრო უკეთესი, ან უკეთესად ვიცხოვრებთ. თქვენ უბრალოდ მათ ასე სურთ, რადგან ეს არის უმრავლესობის სურვილები და გამოძახილება. მოდი საქართველოს პრემიერ-მინისტრისეული ახსნა მოვისმინოთ, თუ რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. კუმულირება იქნება შემდეგი: სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის, როგორც განსაკუთრებული მნიშვნელობის რესურსზე საკუთრების უფლება შეიძლება ჰქონდეს საქართველოს მოქალაქეს, საქართველოს მოქალაქეთა გაერთიანებას, სახელმწიფოს და თვითმმართველ ერთეულს. მე ვფიქრობ, რომ ეს ჩანაწერი პირდაპირ ეხმიანება იმ მოთხოვნას, რომელიც ჩვენს მოქალაქეთა უდიდეს უმრავლესობას გააჩნია. არ ვიცი, რამდენად აქვს მნიშვნელობა, მაგრამ რამდენია ეს უდიდესი უმრავლესობა, რამდენი ადამიანი გამოიკითხა, სად გამოიკითხა ხალხი როდის, ანუ ვინ დათვალა რეალურად ეს განწყობები. მე გადაცემის დასაწყისშივე დავადასტურე, რომ დიახ, მეც ვთვლი, რომ ეს არის უმრავლესობის სურვილი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი რეპორტიორი თელა რაგელანტია გუშინ კანცელარიაში ასევე გავხდათ, როცა მთავრობის წევრები ინგოროყვას 7 ნომერში შეიკრიბნენ და პრემიერმა ეს განცხადება გააკეთა და ყველა პრინციპში კითხვას დაისვა, მაგრამ მოდი მაინც განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის მინისტრის პასუხი მოვისმინოთ ჩვენს კითხვაზე. ძალიან ბევრი კომუნიკაცია არსებობდა მოსახლეობასთან. პირადად ჩვენც არ მგონია რომ ვინმეს რაღაც სოფლის მეურნეობის სამინისტროსაც ძალიან ხშირი აქვს შეხვედრები ფართოდ რეგიონებში მოსახლეობასთან, სასოფლო-სამეურნეო მიწის მფლობელებთანაც. ეს განწყობები ძალიან ცხადად იკვეთება. და რა არის მაინც ხვების პოზიცია ამ მთავრობის სხვა წევრებისა, მთავრობის ის წევრები, რომლებიც ასევე დიდი უმრავლესობის, მათ შორის პოლიტიკური უმრავლესობის წევრები არიან, ამ დიდი უმრავლესობის მიერ არიან დაქირავებულნი და ვალდებულნიც არიან ამ უმრავლესობას პასუხი გასცენ. ისინი გუშინ სამთავრობო მედია ოთახში არ გამოჩენილან, სამაგიეროდ არქივს კარგად აქვს შემონახული ეკონომიკის მინისტრის ცალკეული კომიტეტის თავმჯდომარეების პოზიციები, სადაც მაგალითად გიორგი გახარია
პრემიერის მიერ ამ პრინციპს, შემოთავაზებულ პრინციპს არ იზიარებს. გახარიას პოზიცია ამ ეტაპზე ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, რადგან პრემიერ-მინისტრმა პრინციპში ისაუბრა, როგორც მთავრობის თავმჯდომარემ ამ თემაზე და გუშინ ასევე უსმენდი პირდაპირ ეთერში მის მოადგილეს გიორგი ჩერქეზიშვილსაც. საინტერესოა ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებლის ზურაბ ზნელაშვილის პოზიციაც. ის ისევ ამ სტატუსით ასრულებს მოვალეობას და მოდი ვნახოთ რას ფიქრობს ბიზნეს ომბუდსმენი ამ თემაზე. ცა ისეთი აქტივია, რომელიც ახლა განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს ნებისმიერ სახელმწიფო ხელისუფლებას, ეს ეკონომიკური პოლიტიკის, ზოგადად ეკონომიკური პოლიტიკის საგანი არის და უფრო ამ ჭრილში უნდა გადაწყდეს ვიდრე თქვათ ბიზნეს რეგულაცია, მაგრამ ჩემი აზრით ალბათ უცხოელ ინვესტორებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა გარკვეული პირობებით, თუმცა მაინც უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა მიიღონ საკუთრებაში და ამუშავონ და თქვათ იგი ეკონომიკურად მომგებიან აქტიურად აქციონ. სოფლის მეურნეობის მინისტრის ლევან დავითაშვილის განცხადებით სასოფლო სამეურნეო მიწების უცხო ქვეყნის მოქალაქეთათვის მიყიდვის აკრძალვაში არანაირი გამონაკლისი არ იქნება. მოკლედ თემა ამ ეტაპზე პოლიტიკური თვალსაზრისით არის გადაწყვეტილი, აქ ეკონომიკა არაფერ შუაშია. ქართული სასოფლო სამეურნეო მიწა უნდა იყოს მხოლოდ ქართველებისთვის, ანუ საუბარია საქართველოს მოქალაქეებისთვის. გადაწყვეტილება ხალხის სახელით ჩაიწერება კონსტიტუციაში. უბრალოდ დაასკვნეს, რომ ამ შემთხვევაში საუბარია ხალხზე, რომელთა შეიძლებოდა ალბათ სავარაუდოდ დამატებით რაღაცა გამოკითხვა ამ თემაზე გაკეთებულიყო, მაგრამ შევეშვათ ახლა ამ ინსინუაციებს. საუბარია ხალხზე, რომელთაც არ ეკითხებიან საერთოდ უნდა იყოს თუ არა ესა თუ ის გადაწყვეტილება, უნდა დარჩეს თუ არა 94 მუხლი კონსტიტუციაში და პრინციპში ამათ იმით იხსნიან, რომ ხალხს შესაბამისი კვალიფიკაცია არ აქვს ამ თემაზე მსჯელობისა. და იღებენ იმ გადაწყვეტილებებს, რაც მისაღებია. მე კიდევ ერთხელ ვამბობ. აღნიშნე კიდეც გადაცემის დასაწყისში, რომ ყველაზე მეტად მიმაჩნია, რომ და ამაში დარწმუნებული ვარ, რომ მთავრობის ცალკეულ წევრებს და ეს ამას ყოველგვარი ირონიის გარეშე ვამბობ, გულსრველად არ სურთ აღნიშნული გადაწყვეტილების მიღება. ეს გადაწყვეტილება აპოკალიფს არ გვაახლოვებს, ცხადია არც ერთ შემთხვევაში. უბრალოდ მარგი ქმედების კოეფიციენტი მიღმა პოლიტიკური გადაწყვეტილების ადგილობრივი არჩევნების წინ მე სამწუხაროდ ვერ დავინახე. თუმცა აქვე იმასაც დავადასტურებ, რომ მე უმცირესობაში ვარ და ცხადია პატივისცემ უმრავლესობის ამ აზრს, თუმცა მექნება საკმაოდ კრიტიკული დამოკიდებულება. ჩემი არგუმენტებით, რომელიც ასევე ბუნებრივია, შეიძლება გახდეს კრიტიკის ობიექტი. ალბათ ამის მერე რაღაცა საკმაოდ საინტერესო ამონარიდი უნდა მოდიოდეს. იგივე თუნდაც ძალიან საინტერესო ინტერვიუდან Forbes, რომელსაც თავის დროზე Forbes მისცა კახაბინდუკიძემ, მაგრამ მე მაინც მირჩევნია, რომ ეს გადაცემის ეპილოგისთვის შემოვინახო და მანამდე გადავალ ისევ ანა ლაფიაშვილთან, რომელიც კარგახანია მელოდება გაურსული თუ რას ვიტყოდი ამ მიწის ახალ ჩანაწერთან დაკავშირებით და მგონია რომ ყველაფერი კარგი იქნება, ორგანული კანონი არის. ამ ჩანაწერის მერე ორგანული კანონი არის კიდევ მისაღები, რომელზეც საკმაოდ ბევრი იქნება სამუშაო. ცხადია ის ვერ იქნება ზეაღმატებული იმაზე, რაც არის კონსტიტუცია, თუმცა ნახოთ. მე მაინც მგონია რომ საკმაოდ საინტერესო მსჯელობები გველის წინ და თუმცა გუშინდელი განცხადებების საფუძველზე კიდევ ერთხელ მივესალმებ ჩვენს მაყურებელს, არ მგონია ორგანულ კანონში ცვლილებები შევიდეს, იმიტომ რომ საკონსტიტუციო ჩანაწერი, რომელიც სრულად გამორიცხავს მიწების გასხვესებას უცხოელებზე, აბსოლუტურად უკანონოდ გამოაცხადებს ნებისმიერ ორგანულ კანონთან დაკავშირებულ ჩანაწერს, რომელიც სწორედ ამ პრინციპს შეეწინააღმდეგება. შესაბამისად, ის გამონაკლისი, რომელიც მაგალითად უმრავლესობის წევრების მხრიდან იყო დასახელებული მათ შორის ამ სტუდიაში, სავარაუდოდ აღარ დაიშვება. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლოში დავის საგანი ნებისმიერ შემთხვევაში შეძლება გახდეს ის ჩანაწერი, რომელიც ორგანულ კანონში ამ თემასთან დაკავშირებით გამოჩნდება და თუ კი ის შეეწინააღმდეგება პრინციპს, რომელიც საერთოდ გრძელავს უცხოელებზე მიწის გაყიდვის შესაძლებლობას. კანონშემოქმედებზე, კანონებზე მიღებულსა და დაგეგმილზე ამ პროცესებზე საუბარს ჩვენ მომავალში აუცილებლად გავაგრძელებთ. სწორედ დეპუტატები იქნებიან ის საინტერესო ადამიანები, რომლებიც საინტერესო თემებს განსაკუთრებით საინტერესო ფორმატში შლიან ხოლმე საკანონმდებლო ორგანოში და ეს მათ პრინციპში ბოლო წლებია და
ათეულობით წლებია არ დაურღვევიათ ეს ტრადიცია. კიდევ ბევრი თქმა შეიძლება მიწების გასხვისების ნაწილზე, სასოფლო სამეურნეო მიწების გასხვისების ნაწილზე, თუმცა ამას ახლა უძრავ ქონებას მივხვდეთ და იმ განახლებულ სტატისტიკას, რომელიც დედაქალაქის მასშტაბით ამ მიმართულებით არსებობს. შეგვიძლია ისიც აღვნიშნოთ, რომ პრინციპში გარკვეული ტენდენციები უცვლელი რჩება ამ ნაწილთან დაკავშირებით, უკვე აი ესეთმა გამოაქვეყნა კვლევა, რომლის თანახმადაც 2017 წლის პირველ კვარტალში წინა წელთან შედარებით ქართული უძრავი ქონების ბაზარი 6.1% არის გაზრდილი და გაყიდვების რაოდენობა 21,611 ერთეული შეადგინა. პარალელურად 14.7%-ით გაიზარდა თბილისის უძრავი ქონების ბაზარიც, რომლის წირმაც ქვეყნის მასშტაბით უძრავი ქონების გაყიდვებში ჯამში 38.7% დაიკავა. თბილისში 2017 წლის პირველ კვარტალში, ანუ იანვრიდან დღემდე პრინციპში უძრავი ქონების შესყიდვის 8353 შემთხვევა არის აღრიცხული. ამ თვეებს შორის კი განსაკუთრებით აქტიურობით გამოირჩეოდა მარტი და 8000 ნაწილიდან 3360 სწორედ მარტში განხორციელებული ტრანზაქცია. თბილისის ამ პროცესებს თუ არ ჩავთვლით 2017 წლის პირველ კვარტალში უძრავი ქონების ბაზარი მხოლოდ გაზრდილი არის 1.2%-ით, ანუ წილობრივად დედაქალაქში განხორციელებული ტრანზაქციები პრინციპში განსაკუთრებულ გავლენას ახდენს ამ პროცენტულ მაჩვენებელზე. ქვეყნის რეგიონებს შორის უძრავი ქონების გაყიდვაში მაღალი წილით კახეთი და აჭარა გამოირჩეოდა 10.7%-ით და 10.2%-ით შესაბამისად. აი თვითონ დედაქალაქის ნაწილი კიდევ უფრო მეტად რო ჩავშალოთ, აქ ასეთი ვითარება გვაქვს, რომ უძრავი ქონების ბაზარზე დომინირებდა ვაკეს, აბურთალო და სამგორი, რომელთაც წილადაც ტრანზაქციები თითქმის ნახევარი მათზე ნაწილდებოდა. 2017 წლის პირველ კვარტალში ყველაზე მეტი გაყიდვა ვაკეში 1759 ერთეული დაფიქსირდა. ეს დედაქალაქის წილის 21.1%-ია. მეორე და მესამე ადგილებზე შესაბამისად დაახლოებით 19%-იანი და 9.8%-იანი წილობრივი მაჩვენებლები აქვს საბურთალოს და სამგორს. ამავე პერიოდში ის უნდა აღვნიშნოთ, რომ ახალი შენობების მოცულობა წინა წელთან შედარებით 13%-ით შემცირდა და 301.1 კვადრატული მეტრი შეადგინა. ისიც აღსანიშნავი არის, რომ დაახლოებით 193.3 მილიონი კვადრატული მეტრი საცხოვრებელი უძრავი ქონება და ჯამში 107.8 მილიონი კვადრატული მეტრი უძრავი ქონების ფართია ამ ჩამონათვალში. 2017 წლის მარტშივე წინა წელთან შედარებით საცხოვრებელი ქონების გაყიდვების ფასის ინდექსი 5.1%-ით, ხოლო ქირის ფასის ინდექსი 6.6%-ით არის შემცირებული. ესეც უკვე დეველოპერული სფეროს ეს ნაწილი და 1 კვადრატულ მეტრზე საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვის საშუალო ფასმა 836 ამერიკული დოლარი შეადგინა, ხოლო ქირის შემთხვევაში დაახლოებით $6.91 საშუალოდ. 2017 წლის პირველივე კვარტალში მთაწმინდა რჩება დედაქალაქის ყველაზე ძვირი რაიონად და როგორც გაყიდვის საშუალო ფასიდან ირკვევა, ასევე ქირის საშუალო ფასის მიხედვით ის ლიდერობას ინარჩუნებს. გაყიდვის შემთხვევაში ფასი მთაწმინდაზე 1 კვადრატული მეტრის არის $1061 საშუალოდ, ხოლო ქირავნობის შემთხვევაში $8.71. ყველაზე იაფი რაიონი კი ისევ ფასის მიხედვით სამგორია და როგორც გითხარით, ის სამეულში შედის ყველაზე აქტიურ ნაწილად თბილისის, სადაც ყველაზე მეტი ფართი იყიდება კერძო საკუთრების და 553 ამერიკული დოლარი არის 1 კვადრატული მეტრის შეძენის ღირებულება, ხოლო ქირის ფასის შემთხვევაში აქ 1 კვადრატულის ქირაობა უკვე გლდანში ყველაზე იაფად $4.27 არის შესაძლებელი. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მარტში წინა თვესთან შედარებით კომერციული ქონების გაყიდვის ფასის ინდექსი 4.4%-ით გაზრდილი მაჩვენებლით არის წარმოდგენილი. იჯარის ფასის ინდექსის შემთხვევაში კი კლება გვაქვს და 8.6%-ს აფიქსირებს ეს შემცირების ტენდენცია. 1 კვადრატული მეტრი კომერციული უძრავი ქონების გაყიდვის საშუალო ფასი კი $1010 ამერიკული დოლარის ტოლია. ხოლო იჯარის საშუალო ფასი $9.83. მაგრამ დედაქალაქს რო გავსდეთ ზაფხულისათვის განსაკუთრებით აქტუალურ თემატიკას ბათუმსაც რომ მივაკითხოთ, აი ბათუმის სტატისტიკა ასე გამოიყურება, რომ ბათუმში 1 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვის საშუალო ფასმა პირველ კვარტალში $720-საც კი მიაღწია. ეს ორჯერ მეტია მაგალითად ქუთაისის იმავე მაჩვენებელზე, სადაც $354 არის შესაძლებელი ფართის ყიდვა 1 კვადრატულ
თეატრზე ვსაუბრობ. 2017 წლის მარტშივე წინა თვესთან შედარებით საცხოვრებელი ქონების გაყიდვის ფასის ინდექსი ბათუმში 12.6%-ით შემცირდა, ხოლო ქუთაისში 11.7%-ით გაიზარდა, მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის სხვაობა ძალიან დიდია და ორჯერ აღემატება ბათუმში კვადრატული შეძენის ფასი. ეს ყველაფერი არ ვიცი ამდენ კავშირში არის კალენდრის სკოლაში, რომელიც ახლა ტრადიციულად შეთავაზეთ მაყურებელს. ერთი შემიძლია ვთქვა, რომ დეველოპერული სფეროთი დაინტერესებულებისათვის საქმიანი დილის მაყურებელს საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს ლიკა კარდავას რუბრიკაში ელოდებათ და დარწმუნებული ვარ, ბევრ სიახლეს და საინტერესო ტენდენციას გაიგებენ განდა იმ რიცხვებისა, რომელიც სტატისტიკამ გვაჩვენა. ახლა კი მოკლედ უნდა ვნახოთ დღევანდელი დღის გამორჩეული თარიღების, გამორჩეული ადამიანების შესახებ მომზადებული კოლაჟი. 9 ივნისს არქივების საერთაშორისო დღე აღინიშნება. თარიღის დაარსების შესახებ ვენაში 2004 წელს გამართულ არქივების საერთაშორისო საბჭოს კონგრესზე გამოცხადდა. ეს თარიღი უკავშირდება 1948 წელს გაერთიანებული ერების განათლების, მეცნიერებისა და კულტურის ორგანიზაციის მიერ არქივების საერთაშორისო საბჭოს დაარსებას. ყოველწლიურად 9 ივნისს მსოფლიოს მრავალი ქვეყანა არქივების საერთაშორისო დღეს არქივებში დაცული მასალების გამოფენებითა და სხვა კულტურული აქტივობებით აღნიშნავს. 1815 წლის 9 ივნისს დასრულდა ვენის კონგრესი, რომელიც მოწვეულ იქნა ნაპოლეონის დამარცხების შემდეგ და ითვალისწინებდა ევროპის ხელახალ გადანაწილებას. მისი მიზანი იყო საფრანგეთის რევოლუციისა და ნაპოლეონის ომების შედეგად წარმოქმნილი პრობლემების გაანალიზება და გადაწყვეტა. დასკვნით აქტს ხელი 1815 წლის 9 ივნისს მოეწერა. 1870 წლის 9 ივნისს 57 წლის ასაკში გარდაიცვალა ინგლისური ლიტერატურის უდიდესი წარმომადგენელი ჩარლზ დიკენსი. მწერალი ლიტერატურაში კრიტიკული რეალიზმის ფუძემდებლად ითვლება. დიკენსის სახელთან არის დაკავშირებული ინგლისური ლიტერატურის განვითარების მთელი ეპოქა. ჩარლზ დიკენსი საზღვაო უწყების მოსამსახურის ოჯახში დაიბადა. ბავშვობა სიღარიბეში გაატარა. პირველი რომანი სახელწოდებით პიკვიკის თავგადასავალი 1827 წელს გამოაქვეყნა. 1840 წელს ის ჯერ ამერიკაში ჩავიდა, შემდეგ კი მომდევნო 6 წლის განმავლობაში უამრავ ქვეყანაში იმოგზაურა. მის ყველაზე პოპულარულ ნაწარმოებათა ნუსხაშია ოლივერ ტვისტი, ანტიკური დუქანი და სხვა. ბავშვობისა და სიჭაბუკის მძიმე წლები მან აღწერა თავის რომანებში დევიდ კოპერფილდი და პატია დორითი. დიკენსის რომანები ბევრ უცხოურ ენაზე ითარგმნა და მილიონობით ტირაჟი იქნა გამოცემული. დიკენსი ყველა დროის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ინგლისელი მწერალია, რომლის ნოველებისა და მოთხრობების ბეჭდა არასდროს შეწყვეტილა. ახლა კი დღევანდელ დღეს უკვე საქმიანი დილის დასაწყისი და პრინციპში მთელი 3 საათის განმავლობაში მოსაოდნელ თემებს და სტუმრებს გადავხედოთ, ვინ სტუმრობს, ვის მასპინძლობთ და ვის უნდა დაელოდოთ მომდევნო 3 საათის განმავლობაში. ივნისის საქმიანი დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ნანიკო შონია, არტიარტკოს დამფუძნებელი, დარიელ ზივზივაძე, კარჯის დამფუძნებელი, ეფრემ ურუმაშვილი, ფინანსისტი, ავთანდილ გაგნიძე, პროექტის ხელმძღვანელი და მკვლევარი, მაქსიმ იავიჩი, კიბერუსაფრთხოების ექსპერტი, გიორგი იაშვილი, პროექტის მკვლევარი და კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი, ლევან შერაზადაშვილი, L&A's დამფუძნებელი, ფასკუნჯებზე ნადირობას განაგრძობს შოთა დიღმელაშვილი და მორიგ სტარტაპს დავით ჭკუასელს, ვინტის გენერალურ მენეჯერს გაგვაცნობს. და რა თქმა უნდა, ელენე ჩომახიძე და სამართლის რუბრიკა პარასკევის ეთერში. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, TV პირველზე. დილა საქმიანია, ვარ TV პირველზე, კიდევ ერთხელ მივესალმები ყველას. ჩვენს რადიო მსმენელებს, რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით ვინც გვისმენენ ახლა შესაბამის FM-ზე 102.8 და 93 და 5. მადლობა ჩვენს პარტნიორებს, რომ არიან ჩვენთან ერთად. სოციალური ქსელებიც კარგად გახულდა. საიმისოდ, რომ როგორც ანამ გაანონსა, შემდეგი 3 საათის განმავლობაში შევიქნათ მაქსიმალურად საქმიანი განწყობა და ასე დაველოდოთ საქმის კურსს და დღევანდელ ანალიტიკას. ანას კიდევ ერთხელ მივესალმებით და ველით ინფორმაციას ბიზნესში და ეკონომიკაში მიმდინარე ამბების შესახებ. ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეები საკმაოდ მრავალფეროვანია. კიდევ არაერთი საინტერესო კოლაჟი გელოდება, თუმცა მოდით პირველ კოლაჟს მივხედოთ და ისიც უკვე რამდენიმე წამში იქნება ჩვენი ტელემაყურებლებისათვის და რადიო მსმენელებისათვის.
საქართველოს დასაბეგრი ბაზის შემცირების და მოგების გადატანის აღკვეთის მიზნით საგადასახადო შეთანხმებებთან დაკავშირებული ღონისძიების დანერგვის შესახებ მრავალმხრივ კონვენციას შეუერთდა. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ლაშა ხუციშვილმა კონვენციას პარიზში გამართული ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის კვირაულის დროს მოაწერა. მრავალმხრივი კონვენცია კი შემუშავდა 2013 წელს დიდი ოცეულის მიერ და ინიცირებული დასაბეგრი ბაზის შემცირებას და მოგების გადატანის აღკვეთის შესახებ პროექტის ფარგლებში, რომლის ძირითადი მიზანიც არის საერთაშორისო საგადასახადო სფეროში არსებული აგრესიული საგადასახადო დაგეგმარების და აღმოფხვრა უკვე საქართველოს წევრია. მრავალმხრივი ინსტრუმენტი ითვალისწინებს BIPS-ის პროექტის ფარგლებში შემუშავებული მექანიზმების საუკეთესო პრაქტიკის და მინიმალური სტანდარტების დანერგვას არსებულ საგადასახადო შეთანხმებებში ცვლილებების შეტანის მეშვეობით. საქართველოში ფერმერთა რეესტრი შეიქმნება. ამ საკითხზე შეხვედრა სოფლის მეურნეობის სამინისტროში შედგა. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ფერმერთა რეესტრის შექმნა საქართველოს სოფლის მეურნეობის სექტორში არსებული რეალობის და სამინისტროს მიზნების გათვალისწინებით უნდა მოხდეს. მინისტრის განცხადებით, ამავე სამინისტროში გარკვეულ მონაცემთა ბაზები უკვე არსებობს. შექმნილია მაგალითად მცირემიწიან ფერმერთა სახელმწიფო პროექტებით მოსარგებლე ფერმერთა, ასევე მევენახე ფერმერთა ბაზები და თუ არ არსებობს ფერმერთა ერთიანი ბაზა, რომელიც ფერმერთა შესახებ უფრო სრულყოფილ სურათს წარმოაჩენს, ის მომავალში აუცილებლად დამუშავდება. 2018 წლიდან კი თხილის მწარმოებლებს და ექსპორტიორებს წარმოებაში მიკვლევადობის და საფრთხის ანალიზის კრიტიკული საკონტროლო წერტილების პრინციპებზე დაფუძნებული სისტემის დანერგვის ვალდებულება აქვთ. ცვლილებები ამასთან დაკავშირებით თხილის ტექნიკურ რეგლამენტშია შესული. სოფლის მეურნეობის სამინისტროში გამოთქვამენ იმედს, რომ ეს მნიშვნელოვნად გაზრდის ქართული თხილის მიმართ ნდობას საექსპორტო ბაზრებზე. და სამინისტროში აღნიშნავენ, რომ თხილისა და სხვა კაკლოვანი კულტურების განვითარების მიზნით შექმნილი სათათბირო საბჭოს პირველ შეხვედრაზე კი სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებითვე საექსპორტო პროდუქტებს შორის თხილი ერთ-ერთ ლიდერ პოზიციას იკავებს და შესაბამისად სწორედ ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ ამ პოზიციის შენარჩუნება მოხდეს და ქართული თხილის კონკურენტუნარიანობის ზრდის და კარგი რეპუტაციისათვის ხელის შეწყობა გაგრძელდეს. 2021 წელს კი თხილის მსოფლიო კონგრესის საქართველოში გამართვა დაგეგმილი სოფლის მეურნეობის სამინისტროში თხილსა და სხვა კაკლოვანი კულტურების განვითარების მიზნით შექმნილი სათათბირო საბჭოს პირველ შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ბოლო წლების განმავლობაში ქართული თხილი ყალიბდება როგორც ბრენდი და საკუთარ ადგილს იმკვიდრებს მსოფლიო ბაზარზე. შესაბამისად, საქართველოს თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე საქართველოში თხილის დარგის განვითარების პოტენციალზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ამის დასტურია ისიც, რომ წელს თხილის მსოფლიო კონგრესზე ქართული თხილის შესახებ პირველი პრეზენტაცია გაკეთდა. მოწერილია ყურადღებას თხილის წლევანდელ მოსავალზეც ამახვილებს და ამბობს, რომ წელს კარგ მოსავალს ელოდებიან. თუმცა სრული მობილიზაციაა გამოცხადებული აზიური ფაროსანეს მავნებლის წინააღმდეგ ბრძოლისათვის, რაც მოსავლის დანაკარგებს მინიმუმამდე დაიყვანს. კიდევ ერთი ინფორმაცია სოფლის მეურნეობის სამინისტროდან. ქართულ ცხვარში უცხო ქვეყნიდან შემოყვანილი ცხვრის შერევის თავიდან აცილების მიზნით მკაცრი რეგულაციების ამოქმედებაა დაგეგმილი. ცვლილებას სურსა ცხოველი საკვების უნებლობის ვეტერინარიის და მცენარეთა დაცვის კოდექსი გაითვალისწინებს. როგორც სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ განმარტა, საკითხი უკავშირდება კარანტინის წესების გამკაცრებას და ის ამბობს, რომ ფაქტობრივად გამოირიცხება შემთხვევები, როდესაც ქართულ ცხვარს ქართულის სახელით უცხო ქვეყნიდან შემოყვანილი ცხვარი შეერევა და საქართველოსთან ექსპორტზე გავა. სამწუხარო პრაქტიკა არსებობდა, როდესაც ხდებოდა საქართველოში უცხო ქვეყნიდან, მეზობელი ქვეყნებიდან ძირითადად ცხვრის შემოყვანა. იყო ისეთი შემთხვევები, როდესაც ქართულ ცხვარში შერევა ხდებოდა. რა თქმა უნდა, რისკებს ატარებს ეს ვეტერინარული თვალსაზრისით, ქართულ ცხვარში უცხო ცხვრის შერევა და კარანტინის წესების დარღვევა ეხლა საკმაოდ მკაცრად დაისჯება. დუშეთში მდებარე საწარმო გერმანიაში 100 ტონა კენკრის ჩირს გაიტანს. ამასთან დაკავშირებით საქმის კურს კომპანია იბერია ფრუიტსის ხელმძღვანელმა განუცხადა. კოტა ხურციძე ამბობს, რომ კომპანია გასული წლის სექტემბერში გაიხსნა და შარშანვე მოახერხა 18 ტონამდე პროდუქციის გერმანიისთვის მიწოდება. წელს კი მათი გეგმა 100 ტონამდე ასვლა. კომპანიის ინფორმაციით, გერმანიაში გაგზავნილი პროდუქცია ნახევარფაბრიკატია და ის ხელახლა გადამუშავდება. თავად კომპანია ქაცვის, მოცვის, ასკილის და ვაშლის ჩირებს აწარმოებს.
OECD 6 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალ გლობალურ ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაცია ვარაუდობს, რომ წელს მსოფლიო ეკონომიკა 3.5%-ით გაიზრდება. ეს 2011 წლის შემდეგ საუკეთესო მაჩვენებელია. ორგანიზაცია 2018 წელს კიდევ უფრო მაღალ 3.6%-იან ზრდას ელოდება და ჯერ კიდევ მარტში სხვათა შორის ეს პროგნოზი 3.3% იყო. გერმანიის სასამართლომ ქვეყნის ბირთვული გადასახადი არალეგალურად მიიჩნია. BBC-ს ინფორმაციით შედეგად მოსალოდნელია, რომ გერმანული ენერგოსუბიექტები უკან დაიბრუნებენ მილიონობით ევროს, რომელიც მათ ქვეყნების ბიუჯეტში აქვთ გადახდილი. გამოცემის ცნობით 2011-2016 წლებში ბირთვული ენერგიის ოპერატორების მიერ ბიუჯეტში გადახდილმა თანხებმა 6 მილიარდ ევროს გადააჭარბა. ქვეყნის გარემოს დაცვის მინისტრმა კი განაცხადა, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება მისთვის გამაღიზიანებელი იყო. ევროკავშირმა ჩრდილოეთ კორეის მიმართ სანქციები გააფართოვა და შავსიაში 14 პირი და 4 ორგანიზაცია დაამატა. ამასთან დაკავშირებით ევროკავშირის საბჭოს პრესსამსახური ავრცელებს ინფორმაციას. ევროკავშირის საბჭომ 14 პირი და 4 ორგანიზაცია იმ პირთა სიაში დაამატა, რომელთა წინააღმდეგაც აქტივების გაყინვის და გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა მოქმედებს. განხორციელდა გაეროს უშიშროების საბჭოს 2356 რეზოლუციის შესაბამისად ეს გადაწყვეტილება ნათქვამია თავად ევროკავშირის საბჭოს გადაწყვეტილებაში. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩრდილოეთ კორეისათვის შესაბამისად ევროკავშირის სასანქციო სიაში 53 ფიზიკური და 46 იურიდიული პირია. 2 ივნისს გაეროს უშიშროების საბჭომ ერთსულოვნად მიიღო ჩრდილოეთ კორეისათვის სანქციების გაფართოების რეზოლუციის პროექტი. 10 ფუნტად ნაყიდი ბრილიანტი ლონდონში კი 656,000 ფუნტად გაიყიდა. BBC აღნიშნავს, რომ ბრილიანტიანი ბეჭედი ლონდონის აუქციონზე გასხვისდა. გაყიდვამდე ვარაუდობდნენ, რომ ბეჭედი 350,000 ფუნტად გაიყიდებოდა, თუმცა სოთბის აუქციონზე ბრილიანტი ორჯერ მეტად შეფასდა. ირკვევა, რომ ბეჭდის მფლობელმა ის ერთ-ერთ ლონდონურ რაიონში ქუჩის აუქციონზე შეიძინა და წლების განმავლობაში ბიჟუტერია ეგონა, თუმცა აღმოჩნდა, რომ ბეჭედში 26 კარატიანი ბრილიანტია. გადახედეთ თქვენს მარაგებს ბიჟუტერიიდან იქნებ ბრილიანტიც აღმოაჩინოთ. დღევანდელ დღის წესრიგს გადავხედოთ პრინციპში სანამ ამას მოახერხებდეთ. 9 საათსა და 45 წუთზე სასტუმრო ბეცში საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კახარია აკრედიტაციის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ კონფერენციას გახსნის. რაც რომ 15 დააკლდება ჰოლიდეი ინში ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი საქართველოს ევროკავშირს შორის არსებულ პარტნიორობა მობილობისათვის ინიციატივის ფარგლებში ადგილობრივი თანამშრომლობის პლატფორმის შეხვედრას მისასალმებელი სიტყვით გახსნის ასევე. 10 საათზე ტექნოპარკში საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის ორგანიზებით კი საქართველოს საბერძნეთის ბიზნეს ფორუმია დაგეგმილი, რომელსაც 2 ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეები გახსნიან. 11 საათზე კი სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი გამოფენების ცენტრში ექსპო ჯორჯია ღვინის და ალკოჰოლური სასმელების საიუბილეო მე-10 საერთაშორისო გამოფენას Wine Expo Georgia 2017-ს გახსნის. შორის ჩვენც შევუერთდებით ამ გახსნის ცერემონიალს. საქმიანობის მაყურებელს პირდაპირ ჩართვა ელოდებათ მარიამ ადამიანის მონაწილეობით და ორგანიზებით. Wine Expo-დან 11 საათსა და 30 წუთზე კი წყნეთი ბეთანიის გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურაბ ალავიძე და დედაქალაქის მერი დავით ნარმანია დაათვალიერებენ. ასევე 11 საათზე პარლამენტის განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტის ხდომაა ჩანიშნული. პარალელურად კი იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან საკანონმდებლო ორგანოში. მესამე ხდომა გაიმართება საკანონმდებლო ორგანოში და ეს იქნება პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის და თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტების გაერთიანებული ხდომა. 12 საათზე კი პარლამენტში რეგიონული პოლიტიკის და თვითმმართველობის კომიტეტის გასვლითის ხდომა შედგება. ასევე 12 საათზე აგრარულ საკითხთა კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან საკანონმდებლო ორგანოში. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაც 12 საათზეა ჩანიშნული. 13 საათზე კი ფრაქცია ქართული ოცნება სოციალ-დემოკრატების წევრების შეხვედრა შედგება ეკონომიკურ საკითხებში თემატური ჯგუფის წევრებთან. საინტერესო შეხვედრა უნდა იყოს. 13 საათზე საერთაშორისო მედია ჰოლდინგის საქართველოს წარმომადგენლობის BMT
BM Times Georgia's ორგანიზებით რიყის პარკში საქართველოს ჩინეთის დიპლომატიური ურთიერთობის 25 წლის თავის აღსანიშნად თბილისში ჩინეთ-საქართველოს მეგობრობის დღე უნდა აღენიშნოს და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ელჩი საქართველოში ძი იანჩი გახსნის ამ ღონისძიებას 14 საათზე კი ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი მასპინძლობს საქართველოსა და შტატების დიპლომატიური ურთიერთობის 25 წლის თავისადმი მიძღვნილ მიღებას ამ ღონისძიებას თავის მხრივ გაუს პრეზიდენტი საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატის პრეზიდენტი შტატების საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ვიცე-პრემიერი განათლების მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელავა და საქართველოს აკრედიტაციის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი გახსნია 14 საათზე კი გივი ზალდასტანიშვილის ამერიკულ აკადემიაში First Global საქართველოს გუნდი რობოტიკის პროექტის პრეზენტაციას გამართავს რობოტიკის შესაძლებლობების დემონსტრირებას მოახდეს და ვაშინგტონის ოლიმპიადის გეგმებზეც ისაუბრებენ. რაც შეეხება უკვე დღის სხვა სიახლეებს და სხვა ამბებს ამ პარასკევ დღესთან დაკავშირებით აუცილებლად საქმის კურსში იქნებით დღის განმავლობაში ტელეპირველის მაყურებლები აუცილებლად უნდა დაელოდოთ ანალიტიკას ეთერს რომელიც კვირის განმავლობაში დაგეგმილ განხორციელებულ თემებს შემოგთავაზებთ და საკმაოდ საინტერესო სტუმრებთან ერთად მოგეთ საინტერესო ეთერი გელოდებათ ტელეპირველზე დღეს ამიტომ უნდა უყუროთ ამ არხს და რა თქმა უნდა ჩვენ გვისმინოთ რადიო ჰერეთის და თბილისის საშუალებით და მათ შორის სულ რამდენიმე წამში მოვისმინოთ ბალტის კურსის შესახებ ინფორმაცია ლარი დოლართან გამყარებულია, ევროსთან მიმართებით კი დაეცა, თუმცა არც თუ გმირულად საქართველოს ეროვნული ბანკის ინფორმაციით დოლარის ღირებულება 2.4 ლარი შეადგინა, გამყარდა ევრო, რომლის ღირებულება 2 ლარი და 70 თეთრია, ევროს ცვლილება 35 თეთრიანიც იყო ასევე, სამაგიეროდ გაუფასურებულია თურქული ლირა 67 თეთრს შეადგენს, ხოლო გამყარებული ფუნტის ფასი 3 ლარი და 11 თეთრია. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ანალიტიკური კომუნიკაციის გაუმჯობესების მიზნით გამოაქვეყნა დეტალურად აღწერილი ფინანსური და მაკროეკონომიკური ინდიკატორების ტენდენციების შესახებ ცხრილები, ანალიტიკური ცხადია და დიაგრამები საფინანსო სექტორის მიმოხილვა და მიმდინარე მაკროეკონომიკური მიმოხილვის სახით. ეროვნული ბანკის ინფორმაციითვე გამოცემის მიზანია ფართო საზოგადოებისთვის ანალიტიკური მონაცემების ოპერატიულად მიწოდება და ეკონომიკური ანალიტიკის ხელშეწყობა. მათივე ცნობით ივნისისთვის ანგარიშების ნახვა შესაძლებელია ეროვნული ბანკის ოფიციალურ ვებგვერდზე შესაბამის რუბრიკაში, რომელსაც ქვია კვლევები და გამოცემები. რა გამოიკვლია და რას გვიქადის გარემოს ეროვნული სააგენტო SEO development-თან ერთად ამას კი სულ რამდენიმე წამში ვნახავთ. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დასავლეთ საქართველოში უნალექოთ და ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში კი ხანმოკლე წვიმა, ელჭექით მოსალოდნელი და შესაძლებელია იყოს სეტყვაც, ცვალებადი მიმართულების ქარი და ზოგან ელჭექის დროს შესაძლებელია ეს ქარი გაძლიერდეს კიდეც. სოხუმში უნალექოთ ჩაივლის დღე და 27 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბათუმში და ქობულეთში. ქუთაისში უნალექოთ დღესთან ერთად 34 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში, ზუგდიდში 32, ოზურგეთში 33, ონში 32 გრადუსამდე გათბება ჰაერი, გორშიც 32 გრადუსი იქნება, ცხინვალში კი სულ რაღაც 1 გრადუსით ნაკლები 31 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმასაც ელოდებიან და 32 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, რუსთავში 31, აქაც ხანმოკლე წვიმა არის მოსალოდნელი უკვე საღამოსკენ, ახალციხეში 30 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე, ბორჯომშიც 30 გრადუსი დაფიქსირდება. ბაკურიანშიც დათბა და აქ 25 გრადუსია მოსალოდნელი, ახალქალაქში 24 გრადუსი, სტეფანწმინდაში კი 23 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში ხანმოკლე წვიმაა სავარაუდოდ დღეს საღამოს მოსალოდნელი და 29 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში
არის მაქსიმალური ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას უნდა შევეგუოთ. დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმაზეც ვიფიქროთ და დავიჭიროთ თადარიგი. იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ელჭექის დროს შესაძლოა გაძლიერდეს და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 30 გრადუსი. აი ასეთი ამინდი არის საქართველოში მოსალოდნელი და პრინციპში ამინდზე გავლენა ეტაპობრივად გარემოს დაცვის მიმართულებით საზრუნავი დავალებების გამო და გამომდინარე რომ საჭირო არის ამაში ალბათ ინფორმირებულები ხართ სკოლიდან მაინც. ხო და არ ვიცი რამდენად ზუსტად გადავა და თემატურად ემთხვა, მაგრამ ერთი ვიდეო მინდა გაგეზიაროთ. პარკები ეტაპობრივად რომ აიგრძალება საქართველოში, ესეც გეცოდინებათ. მათი ჩანაცვლება კი ევროკავშირის სტანდარტებთან შესაბამისი ბიოდეგრადირებადი პარკებით მოხდება ან ქაღალდის პარკებით, მათ შორის მრავალჯერადი გამოყენების პარკებით და ჩანთებით შეიძლება იყოს ალტერნატივად შექმნილი. სანამ კანონი ამ ვალდებულებას დაგვეკისრებს კი, თავადაც უნდა ვიფიქროთ პლასტიკის პარკების მავნებლობაზე. მთელი ეს მოწოდება კი სწორედ ამ ვიდეოს წარსადგინად მოგემზადეთ, რომელიც ახლა ჩემს უკან არის, სოციალურ ქსელში შემთხვევით აღმოაჩინა და გადავწყვიტე, რომ პარასკევით დღისათვის საინტერესო იქნებოდა მისი გაზიარება. მოკლედ ზაფხულში რომ დაგეკმაოთ ზღვაზე წასვლას, შავ ზღვაზე ბანაობას და დასვენებას და გართობას, გაიხსენეთ ეს ნარჩვეულებრივი კლიპი, პატარა ვიდეო მულტფილმი, შეიძლება ასეც დავარქვათ და არ ჩაყაროთ პლასტიკის პარკები შავ ზღვაში და საერთოდ არსად არ დაყაროთ ნაგავი გარდა ნაგვის უბრუნებისა. אז არ შეუძლია ანიმაციის და მუსიკალური ფონის გარეშე ეს ანალაპიაშვილი იყო 9-ს გადასცა დაახლოებით 5 წუთი ჩვენ უნდა გავიდეთ უკვე ნელ-ნელა რეკლამაზე მით უმეტეს ვემზადებით საკმაოდ საინტერესო სპიკერებისთვის და თემისთვის გურმან ფესტი 2017 და ნანიკოშონია და ტარიელ ზივზივაძე სულ რამდენიმე წუთში TV პირველზე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით არ გადარჩეთ მიუხედავად იმისა რომ შემოსავლების დრო არის TV პირველზე გავიდეთ რეკლამაზე რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილას უყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის, მით უმეტეს ზაფხულია და დარწმუნებული რომ შედარებით დასვენებისკენ გიჭირავთ თვალი, უფრო მეტად. 17 ივლისში შეგიძლიათ სიღნაღის ცენტრალურ მოედანს ეწვიოთ და უკვე მეორედ ქართული პროდუქციის ყოველწლიური ფესტივალის ორგანიზებით გურმან ფესტ 2017-საც ესტუმროთ. საქართველოში წარმოებული პროდუქცია სიღნაღის ცენტრალურ მოედანზე გამოიფინება და მის ადგილზე დაგემოვნებასთან ერთად მსურველებს შეძენად შეეძლებათ. აი როგორ, ვინ იქნებიან სტუმრები, ვის შეუძლია მისვლა და რით იგი მას პინწლებენ, ამაზე ნანიკოშონია, არტიარდკოს დამფუძნებელი და ტარიელ ზივზივაძე, კარჯის დამფუძნებელი თქვენ უფრო მეც მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. 17-ში რა ხდება სიღნაღში? დიახ, მოგესალმებით ყველას. უპირველეს ყოვლისა, დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენი სტუდიაში მოწვევისათვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მედიის მხრიდან მხარდაჭერა. მე წარმოვადგენ დღეს კულტურის და ხელოვნების სფეროში ღონისძიებების ორგანიზების და მართვის კომპანია არტიარდკოს. რაც შეეხება გურმან ფესტივალს, ჩვენი კომპანიის არტიარდკოს ორგანიზებით ეს ფესტივალი უკვე მეორედ ტარდება კახეთში, სიღნაღში და წელს გაიმართება 17 ივნისს სიღნაღის ცენტრალურ მოედანზე, სადაც მოეწყობა ქართული პროდუქციის და ასევე ქართული ინოვაციური პროდუქციის გამოფენა, დეგუსტაცია, გაყიდვა. სტუმრებს ელოდებათ ძალიან საინტერესო პროგრამა და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მივმართოთ ჩვენ საზოგადოებას, რომ აუცილებლად ესტუმრონ ამ ღონისძიებას მათ ოჯახის წევრებთან ერთად, იმიტომ რომ ელით ბევრი საინტერესო სანახაობა, ბევრი სიახლე, რომელიც უკავშირდება ქართულ პროდუქციას. დააგემოვნონ ახალი კერძები და პროდუქცია იქნება და აი კერძების იქვე მომზადება მოხდება თუ ზერთად უკვე აი ჩურჩხელას ტიპის პროდუქტები იქნება რომლებიც მზადდება და შემდეგ შეიძლება რომ დროთა განმავლობაში ჩვენ წავალთ ორივე მიმართულებით იქნება როგორც დავუშვათ მზაპროდუქტი დაწყებული ალკოჰოლური სასმელებით ბუნებრივია ქართული ღვინო სპირტიანი სასმელებით გვექნება ჭაჭა მაგალითად ლუდი ქართული რა თქმა უნდა რძის პროდუქტები ყველი თაფლი ხელნაკეთი სხვადასხვა პროდუქცია და
ასევე გვექნება იქვე მოეწყობა ასე ვთქვათ კულინარული პერფორმანსები, რომ გაკეთდება სხვადასხვა ტიპის კერძები და ჩვენი მონაწილეები, რომლებიც ამ ფესტივალში იქნებიან წარმოდგენილები. ძირითადად ამ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებენ როგორც ჩვენი ადგილობრივი უკვე მსხვილი და ასე ვთქვათ ადგილდამკვიდრებული კომპანიები, ასევე მცირე მეწარმეები და ფერმერები, ვისთვისაც აი სწორედ ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი ხელშეწყობა იმისათვის რომ ასე ვთქვათ პოპულარიზება მოახდინონ თავიანთი ნაწარმის ამაღლონ ცნობადობა და ასე ვთქვათ სტიმულირება მოახდინონ გაყიდვების. ნანიკო, შარშან იყო თუ არა ქარჯის ჩართულობა შარშანდელ ღონისძიებაზე? დიახ, ქარჯი გახლავთ ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მე ვიტყოდი პარტნიორი, რომელიც აქტიურად გვეხმარება ამ ღონისძიებაში ორგანიზებაში და ასევე მადლობა მოგახსენოთ და გადაგიხადოთ, ასევე მინდა ვახსენო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, ტურიზმის ასოციაცია, ფერმერთა ასოციაციაც და შარშან ნინო ზამბახიძე ძალიან დაგვეხმარა და სწორედ მან დაგვაკავშირა ადგილობრივ ფერმერებთან, ვინც ძალიან აქტიურად არიან ჩართულები აი ამ ღონისძიებაში. პარასკევი დღე მინდოდა ამ სტუდიაში ზამბახიძის გარეშე და აი პირველი ბლოკი ხო იყო სოფლის მეურნეობის სიახლეები. მიწადა ამბავი. ტარიელ, თვითონ ღონისძიებაზე მინდა, რაც ახლა ნანიკო საუბრობდა, რეზუმირება გამეკეთო, იმიტომ ფაქტია, რომ მე ბევრი ვიცი ღონისძიება, რომელიც ჩატარებულა. ეს იყო ეგრეთ წოდებული სოკო ღონისძიება, ჩატარდა და გაჩერდა. წელს ის კვლავ იმართება, ანუ მასზე არის მოთხოვნა. რაც თუ დამფუძნებლის სიტყვის მოვიშველიებთ, პარტნიორებიდან, მონაწილეებიდან გამომდინარე და მხარდაჭერებიდან გამომდინარე, მასზე მოთხოვნა არის. პროდუქტზე რომელზეც მოთხოვნა არის, შესაბამისი მუშტარიც არის. შენ ხელსარიელი კვლავ არ მოსულა. გისმენთ. ვარ დაგიმალოთ ხელსარიელი ნამდვილად არ მოსულა, ისედაც და ასედაც. ჩვენი გადმოსახედიდან თავარი არის ერთი, რომ ჩვენმა მაყურებელმა გაიგოს თავარი. აბა გისმენთ. რომ ქართული ხარისხიანი ნაწარმის ყიდვა ეს არის ყველაზე ნაღდი გზა თუ გინდა დაეხმარო საკუთარ თავსაც, ქართულ ბიზნესსაც და ქვეყანასაც. ამით ყველაფერი ნათქვამია. მე ვისურვებდი, რომ ყველა ქალაქში, საქართველოში ტარდებოდეს იგივე ტიპის ღონისძიება. და რა თქმა უნდა, არასოკვებივით ესე რომ ამოვა და გაქრება, არა. ყოველწლიურად, წელიწადში ერთხელ მაინც, მუდმივ რეჟიმში. აი ეს არის ძალიან არტ-არტკოს დამფუძნებლებს დავანებოთ თავი, მაგაზე ალბათ მე ყველაზე მეტი შემილია ამ სტუდიაში საუბარი, ბევრი მიზეზია მაქვს ამის. მითხარი თვითონ კონცეფტზე, როგორც ქარჯის დამფუძნებელი, რატო გაჩნდა მასზე მოთხოვნა, იმიტომ რომ არა თბილისში პერიფერიაში ესეთი თანამონაწილეობა, სახელმწიფოს ჩართულობა, ანუ საინტერესო სინთეზია ბევრი ისა. ანუ ქართთან ქართული. რა თქმა უნდა, თან სიღნაღში და რატო სიღნაღში? იმიტომ რომ ეს არის ტურისტული ცენტრი. იქ არიან ტურისტები. ტურისტები ჩამოდის საქართველოში, ხო, მან იმპორტული ნაწარმი კი არ უნდა გასინჯოს, პირველ რიგში მას აინტერესებს ადგილობრივი. როცა მას სიღნაღში დახვდება ადგილობრივი ნაწარმი, ის ხვდება სად მოდის და ხვდება რომ ჩვენ არა ვართ ფლად ესე ჩამოსაწერი ქვეყანა. ამიტომ ამოცანა არის რომ საჭირო ხალხს, საჭირო ადგილას დაახვედრო საჭირო ნაწარმი. მთელი კონცეფციაც ამის ირგვლივ იკრიბება. ეხლა არის დუღილის პერიოდი. ჩამოდის ძალიან ბევრი ტურისტი და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ 7 მილიონს თუ არ მიუკაკუნებთ ვიზიტორების ნაწილში, მივუახლოვდებით მაინც სერიოზულად. ჩვენ გვინდა რომ ყველამ გაიგოს საქართველოში რა გამოდის კარგი და ხარისხიანი. ჩემი გადმოსახედიდან, აი მოვედით თქვენთან მაგალითად კატალოგის თემა გქონდა, გავაკეთეთ საექსპორტო კატალოგი. ახლა ბოლო თემა ჩვენი იყო აი ეს, რომელიც 25,000 ცალი გავრცელდა მოსახლეობაში. ამითი ქართულ მოსახლეობას დავანახეთ, რომ საქართველოში გამოდის ხარისხიანი ქართული ნაწარმი. აი ესეთი ტიპის ღონისძიება, როგორც არის გურმან ფესტი, ხო? ემსახურება რომ მოდი ტურისტებსაც დავანახოთ. რომ საქართველოში გამოდის ხარისხიანი ნაწარმი და ზუსტად მაგიტომ მე მინდა რომ ესეთი ღონისძიება ტარდებოდეს ყველა ქალაქში. ანუ გურმან ფესტი თქვენი გადმოსახედიდან უფრო მეტად ტურისტებზე გათვლილი პროექტი არის, რომელიც მათ გააცნობს საქართველოს რეალურად თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი ვთქვათ გავრცელება რა ვიცი, ჟურნალები, კატალოგები არის საჭირო, მათ შორის საქართველოში, ქართველი მოსახლეობისათვის, რომ მათ გაიგონ უფრო მეტი ქართულ პროდუქციის შესახებ, ეს იქნება მათთვისაც საინფორმაციო ვთქვათ საშუალება და მათთვისაც ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა. მე ვფიქრობ, რომ მაინც ჩვენ მივდივართ ასე ვთქვათ ორივე
მიმართულებით, იმიტომ რომ დღეს ქართულ პროდუქტს და პროდუქციას ჭირდება პირველ რიგში ადგილობრივად, ანუ ადგილობრივი საზოგადოების მხრიდან ხელშეწყობა მისი განვითარებისთვის, ხოლო რა თქმა უნდა, მომავალში მე მაგალითად მაქვს ასეთი ამბიციური, ასე ვთქვათ, გეგმა, რომ რაღაც ჩვენი წვლილი შევიტანოთ, რომ უახლოეს ხანებში ჩვენი ქართული პროდუქცია ასევე ვიხილოთ მისი ფართო სპექტრი, ასე ვთქვათ, განვითარებულ საერთაშორისო ბაზრებზე. და შესაბამისად, თუ აქ მოხდება ამის, ასე ვთქვათ, უფრო მეტად განვითარება და ხელშეწყობა, ეს შემდეგ ეს პროცესი გაგრძელდება. ხო, ისიც ფაქტია, რომ 17-ში ტარდება ხო ღონისძიება. რეალურად თუ საუბრობთ ეპიცენტრზე, ტურისტების ტრაფიკზე და ნაკადებზე, მე მაინც გონია, რომ არტიარქოს მესვეურებს ექნებოდა თუ ასე ვთქვათ, მეტი სენტიმენტი, რომ დედაქალაქში გაეკეთებინათ. ეს ყველაფერი გულისხმობ, რომ აქ იყოს მარტო შემოსავლების. ფაქტია, რომ რაღაცა ტრადიციას ეყრება საფუძველი და საინტერესო პარტნიორების მონაწილეობით. კი, ჩვენთვის თავარი არის, რომ აი კარგ საქმეს ვინც აკეთებს, როგორც შემეძლება ყველანაირად დაუდგე გვერდში. და აი სწორად ახსენე გიორგი თავიდანვე, რომ სადაც არის ინტერესი და მოთხოვნა, იმასთან უკვე ღირს მუშაობა. პირდაპირ ვიტყვი, სადაც არ აინტერესებთ ეგეთი რაღაცა, იქ წუთიც და წამიც არ უნდა დახარჯო ადამიანმა. არის ინტერესი, დაინტერესებულია საზოგადოება გარკვეული ჯგუფი, მაშინ უნდა დაუდგე კიდეც გვერდში, რომ ის საქმე გაკეთდეს, რაც შეიძლება უკეთესად. დღეს სიღნაღეა, ხვალ შეიძლება სხვა ქალაქი იყოს. რატომ მაინც და მაინც მხოლოდ თბილისში, ხო? ცხადია. და თუ შეიძლება მეც დავამატებ, რომ აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ აი ესეთი ტიპის ღონისძიებები მრავლად იმართება, ალბათ შეამჩნევდით ამ ბოლო პერიოდში თბილისში, ძირითადად არის დედაქალაქი დატვირთული და ჩვენ ძალიან გვინდა რომ გავიტანოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი საქმიანობა ჩვენს ულამაზეს რეგიონებში, რომელიც ნამდვილად არის ძალიან საინტერესო მარშრუტები, ასევე ჩვენი უცხოელი ვიზიტორებისთვის და სტუმრებისთვის. თუმცა არის რთულიც. იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი ხა მიკეთებია მსგავსი საქმე. რაც რთულები გამოიარა ნარიკომ და საორგანიზაციო ჯგუფმა. აი ესეთი თუნდაც ერთი პატარა ფესტივალის გაკეთებაზე. აი ეს ვახსენე, ხო, მოვედი ამით. 4% არის success rate რო ეძახია რა. ანუ წარმოიდგინე 28 კომპანია აქვს ჩართული, ველაპარაკე 25 ჯერ მეც. არ არის ისე მდგომარეობა, როგორც ხანდახან ჩანს. მხოლოდ 4%-მა 4% success rate, ეს იყო ჩემთვის პირადად ყველაზე რთული. ასეთი ტიპის ღონისძიებების ორგანიზება არის ძალიან რთული, მაგრამ მეორეს მხრივ აუცილებელი არის. ძალიან ბევრი მიზეზის გამო აუცილებელია. და თან სისტემატურობა აუცილებელი წელიწადში ერთხელ მაინც. დანიკო, არტიარქოს სხვა გეგმებზეც გითხარი საუბრის ბოლოს, იმიტომ რომ უკვე საინფორმაციო დროც მოდის და მე ვიცი რომ ეს არ არის სიგნალი არ არის ერთადერთი ლოკაცია სადაც ვარ აქტიური. დიახ, ჩვენი ასე ვთქვათ პროექტების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ სეგმენტი აუდიტორია გარდა ჩვენი ადგილობრივი საზოგადოებისა, ასევე არიან როგორც თქვენ წეგენ აღნიშნეთ ტურისტები და ქვეყანაში ჩამოსული ვიზიტორები, შესაბამისად ჩვენ გიგმავთ იმ ტიპის ღონისძიებებს, რომელთა ანუ ძირითადად იქნება აგებული ზუსტად აი იმ კომპონენტებზე, რაც ყველაზე მეტ ინტერესს ასე იწვევს საქართველოში მყოფ ვიზიტორებში, ასე თქვა და ტურისტებში. ეს გახლავთ ჩვენი საუკუნოვანი ისტორია, ტურიზმზე და დიახ, კი ვაკეთებთ. ეს არის ჩვენი ისტორია, კულტურა, ულამაზესი ბუნება, ამიტომაც მივეშურეთ დავუშვათ რეგიონს და რა თქმა უნდა ქართული სამზარეულო. აი ზუსტად აი ამ კომპონენტების ირგვლივ აიგება ჩვენი სხვადასხვა ღონისძიებების საქმიანობა. ძალიან მაგარია. არიო, ქართულია და კარგია, კიდევ ქართულია და კარგია. თავარია რომ არ გავჩერდეთ და ვიაროთ წინ. არასდროს და არც ერთ ეტაპზე. არანაირი წინაღობის მიუხედავად. წარმატებები არტიარქოს მის დამფუძნებლებს მესვეურებს. ნანიკო შონია, როგორც ერთ-ერთი დამფუძნებელი გსტუმრობდა დღეს სტუდიაში ტარიელ ზივძივაძესთან, ქარჯის დამფუძნებელთან ერთად. საკმაოდ საინტერესო კატალოგს ნახავთ. მე რამდენადაც ვიცი, ეს ყველაფერი გავრცელებული არის კვირის პალიტრასთან ერთად. მე მგონი ავწდები და შესაბამისად შეგეძლებათ ნაწილი მხოლოდ და მხოლოდ ვინც აქ მოხვდა და ერგო პატივი ნახოთ იმ კომპანიებისა, რომლებიც ქართულია და რა თქმა უნდა კარგია. გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით ჰერეთს განსაკუთრებით გაუხარდებოდა ეხლა როგორც ნომერ 1 რადიოს კახეთში 17-ის ღონისძიება, რომელსაც არტიარქო აწყობს, წარმატებები ჰერეთს და ასევე რადიო თბილის 93 და 5. რეკლამის დრო მალე დაგიბრუნდებით.
რეკლამის შემდეგ ბიზნეს სიახლეებით ბრუნდებით საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის უფროსის თანამდებობაზე ლევან გამყრელიძე დაენიშნა. საგამოძიებო სამსახურის ახალი უფროსი ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი ხუნციშვილმა ოფიციალურად წარადგინა. გამყრელიძე ამ დრომდე შემოსავლების სამსახურის აუდიტის დეპარტამენტის უფროსის მოადგილის თანამდებობაზე მუშაობდა. საგამოძიებო სამსახურს ლევან გამყრელიძემდე გიორგი ბადაშვილი ხელმძღვანელობდა. მან თანამდებობა რამდენიმე დღის წინ დატოვა და თავად ყოფილი პირველი პროკურორი ახლა მოქმედი პირველი პროკურორის მეოთხე მოადგილეა. მინდა წარმოგიდგინოთ სამსახურის ახალი ხელმძღვანელი ბატონი ლევან გამყრელიძე, ადამიანი, რომელსაც აქვს 11 წლიანი გამოცდილება ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში. ამის გარდა ამ წუთში ის მუშაობს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში აუდიტის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილის თანამდებობაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი პოსტია. შესაბამისად, მას დღესაც ყოველდღიურ რეჟიმში აქვს სწორედაც რომ შეხება ფინანსებთან, გადასახადებთან და შესაბამისად ვართ ღრმად დარწმუნებული, რომ თავს გაათმევს წარმატებით. კარგად ვიცნობ თუ რა მნიშვნელოვანია ესეთი სამსახურის ხელმძღვანელობა და სწორად მართო როგორიც არის ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური. როგორც ბატონმა მინისტრმა აღნიშნა, საგამოძიებო სამსახურში ჩემთვის კარგად ნაცნობი და მშობლიურია, რადგანაც მე გატარებული მაქვს დაახლოებით 11 წელიწადი. 11 წლიანი გამოცდილებიდან გამომდინარე, კარგად ვიცი თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას მისი შემდგომი განვითარებისთვის. მაქვს ნათელი ხედვა თუ როგორ უნდა გაგრძელდეს და გაძლიერდეს ფინანსურ დანაშაულთან ბრძოლა. აუდიტორული კომპანია BDO-ს პარტნიორი ზურაბ ლალაზაშვილის განცხადებით, თუ უცხოელებზე მიწის მიყიდვა სრულად დაიკრძალება, ეს მიწის მფლობელებისთვისაც ცუდი იქნება, რადგან ფასი დაეცემა. ასე გამოეხმაურა ის ხელისუფლების მიერ დაანონსებულ წინადადებას. ბიზნესმენი ამბობს, რომ ზოგადად შეზღუდვების მომხრე არ არის, თუმცა მნიშვნელოვანია, რა ფორმულირება ექნება საკონსტიტუციო ჩანაწერს. მისივე თქმით, საინტერესოა, რა ჩაიწერება საბოლოოდ კანონში. მხოლოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეზე ფიზიკურ პირს არ ექნება მიწის შეძენის საშუალება, თუ მის კომპანიას. ბიზნესმენის განცხადებით, ხელისუფლება აქამდე საუბრობდა, რომ მსგავსი ტიპის ჩანაწერი კონსტიტუციაში საერთოდ არ იქნებოდა და ამას მხოლოდ ორგანული კანონი დაარეგულირებდა. რა მიდგომაც ახლა შეცვლილია. One კომპანია Schumann Wines Georgia's ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ უცხოელებზე მიწის მიყიდვის აკრძალვა გაართულებს ქვეყანაში ინვესტირებას. როცა აბრამიშვილი საქმის კურსთან ამბობს, რომ ერთი მხრივ მისთვის გასაგებია ხელისუფლების ინიციატივა კონსტიტუციით აკრძალოს მიწების უცხოელებზე გასხვისება, რადგან ქართულ მიწაზე უცხოელების მხრიდან სერიოზული დაინტერესება, მეორეს მხრივ კი ეს შეზღუდვა თავის მხრივ დაბრკოლებას ქმნის საქართველოში ინვესტირებისათვის. ლუდის აქციზის განაკვეთის სრულებაზე საკანონმდებლო ორგანომ განხილვები დაიწყო. ინფორმაციისთვის ლუდის ბიზნესი თითქმის 2 წელია ითხოვს აქციზის განაკვეთის სტრუქტურის სრულებას, რაც მასში ალკოჰოლის შემცველობის მიხედვით დაანგარიშებას გულისხმობს. 1 ლიტრ ლუდზე აქციზის განაკვეთი 60 თეთრია დღეისთვის, სტრუქტურის შეცვლასთან ერთად კი ინდუსტრია ითხოვდა, რომ 1 გრადუს ლუდზე აქციზის განაკვეთი 10 თეთრით განსაზღვრულიყო. თუმცა საგადასახადო კოდექსში სრულების პროექტის მიხედვით ლუდის ინდუსტრია 1 გრადუს ლუდზე არა 10 თეთრს, არამედ 12 თეთრს გადაიხდის. ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი განმარტავს, რომ 5 გრადუსიანი ლუდის შემთხვევაში, რომელსაც ბაზრის თითქმის ნახევარი უჭირავს, აქციზის განაკვეთი усრული დარჩება. ზურაბ ძნელაშვილის ინფორმაციით, იმას, რომ მთავრობა ბიზნესს 10 თეთრიანი აქციზის განაკვეთზე არ დათანხმდა, ამას კონკრეტული ფისკალური არგუმენტი აქვს. 10 თეთრი არ გამოვიდა. საბოლოოდ გადაწყდა 12 თეთრიანი განაკვეთის შემოღება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არ დაამძიმებს მდგომარეობას ბაზარზე, იმიტომ რომ ლუდის ბაზარს თუ შევხედავთ, ბაზრის 50% უკავია 5 გრადუსიან ლუდს. შესაბამისად, ასეთი ლუდებისთვის დარჩება იგივე აქციზის განაკვეთი. ბაზრის დაახლოებით 40% უჭირავს 5-ზე ნაკლებ გრადუსიან ლუდს, ამათვის შედარებით შემცირდება აქციზი. მხოლოდ 10% არის 5-ზე მეტ გრადუსიანი ლუდი, თქვენზე 8 გრადუსიანი ლუდის იყიდება ბაზარზე. ამათვის ალბათ გაიზრდება აქციზი. 10 თეთრზე იყო ფისკალური არგუმენტი, ხა პირველი არგუმენტი იყო ფისკალური ეფექტი, ხო 10 თეთრი არის მნიშვნელოვანი შემცირება იქნებოდა და ბიუჯეტისთვის იქნებოდა გარკვეული განაკვეთი. თუმცა 12 თეთრის პირობებშიც კი ბიუჯეტს ალბათ მოუწევს თუ კომპანიები გადავიდნენ დაბალ გრადუსიან ლუდზე, ალბათ ბიუჯეტს მოუწევს და ფინანსოს ეს კომპენსირება, მოახდინოს კომპენსირება ამ დანაკლისის.
რაც შეეხება ბიზნესის პოზიციას, ლუდის ინდუსტრიის წარმომადგენლების ნაწილი ამბობს, რომ 1 გრადუს ლუდზე 10 თეთრიანი განაკვეთის დაწესება ბიზნესისათვის გაცილებით ხელშესახები შეღავათი იქნებოდა. ნატახტარის კორპორატიული დირექტორის ნიკოლოზ ხუნძაკიშვილის განცხადებით, აქციზის 12 თეთრიანი განაკვეთი ინდუსტრიას ბიძგს მისცემს, რომ მაღალ ალკოჰოლური ლუდის წარმოებიდან დაბალი ალკოჰოლის შემცველობის ლუდის წარმოებაზე გადავიდნენ, რადგან ახალი განაკვეთით მაღალ ალკოჰოლურ ლუდზე ფასი კიდევ უფრო გაიზრდება. ლუდი 10 თეთრიანი განაკვეთი გვექნებოდა, ჩვენ დიდი ხანი აღარ აგვაქვს. თუმცა 12 თეთრი საშუალებას გვაძლევს, რომ აქაც რაღაც შესაძლებლობები დავინახოთ. 12 თეთრი ეს არის ის შესაძლებლობა, რომ სრულად ახალი მიმართულება განვითარდეს დაბალალკოჰოლური ლუდების წარმოების თვალსაზრისით. ერთმნიშვნელოვნად იქონიებს გავლენას მაღალ ალკოჰოლურ ლუდზე, თუმცა ეს მაღალ ალკოჰოლური ლუდი ჩვენ სპორტფელში ძალიან მცირე რაოდენობით არის, შესაბამისად მაგალითად 8 გრადუსიანი ლუდის აქციზი გახდება 96 თეთრი და არა 60 თეთრი, როგორც ვიხდით, თუმცა 4 გრადუსიან ლუდზე ეს იქნება 58 თეთრი და არა 60 თეთრი. რაც შეეხება ფასზე აისახება თუ არა, დიდი ალბათობით მაღალ ალკოჰოლურზე აისახება, ხოლო რაც შეეხება დაბალ ალკოჰოლურზე, ჩვენ პრაქტიკულად იგივე ფასის სეგმენტს შევინარჩუნებთ, რაც დაგვიბალანსებს იმ დანაკლისს, რაც ლარის დევალვაციით და აქციზის გაზრდით იყო გამოწვეული ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში. კომპანია Digital TV-ს დამფუძნებელი დავით ზილფიმიანი საქართველოში მოქმედი 6 ტელეარხის რეტრანსლირების უფლების ერთი კომპანიისთვის მინიჭების საკითხის ინიციირებასთან მის კავშირზე გავრცელებულ ინფორმაციას სიცრუეს უწოდებს და საკაბელო ოპერატორებს მსგავსი ტიპის განცხადებების გავრცელებისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდებს. ზილფიმიანმა საქმის კურსთან აღნიშნა, რომ ამ მიზეზით საკაბელო კომპანიების ნაწილისაგან მისი კომპანიისთვის უცხოური არხების მიყიდვის აკრძალვის ან განსაკუთრებული ფასით მიყიდვასთან დაკავშირებით გარკვეული გზავნილები უკვე მიიღო. მისივე თქმით, მსგავსი დისკრიმინაციული მიდგომის შემთხვევაში ის ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ გადამყიდულ კომპანიებს არხების ტრანსლირების უფლება შეუჩერდეთ. უბრალოდ არ შეიძლება არსებობდეს. მე ნამდვილად მესმის ორივესი. ბამ ჩათვალა, იმის გამო რომ დროში მოხდა რაღაც დამთხვევა, ჩათვალა რომ ამისი, ესე იგი, ამ საკითხის ასე ვთქვათ, პილოტირება მოვახდინეთ ჩვენ. უფრო მეტიც ზოგიერთმა, ასე ვთქვათ, ესეთი მინიშნების მესიჯის სახით თითქოს აი ამის გამო სტერეო პლუსი, ჩვენ ხო ახლა ვყიდულობთ დე პლუსი, იცით რომ ასევე უცხოურ არხებს უხდის საავტორო უფლებებს და ჩვენ ვყიდულობთ ზოგიერთი აქაური წარმომადგენლისგან, ან შუამავალი, ან გადამყიდველი, ხო? და ხშირ შემთხვევაში ესეთი თვითონ საკაბელოები არიან. და ესეთი მესიჯები შეიქმნა, რომ აი ჩვენ სანაცვლოდ, აი რადგან ეს ესეა, აღარ მოყიდით, ან განსაკუთრებული ფასით მოყიდით. ეხლა გარკვევით მინდა ვთქვა რა, რომ თავი შევიკავოთ ყველა, ვინც ამას ამოს ყველას არ ეხება, ესეთი მიდგომებისგან, იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში მსგავსი დისკრიმინაციული მიდგომა არის დასჯადი და აუცილებლად ჩვენ მოვახდენთ ამაზე უმკაცრეს რეაგირებას. ეს ერთი. და მეორე, აუცილებლად დაუკავშირდებით იმ ყველაზე მაღალ ხელმძღვანელობას იმ არხებისა, რომელი არხებითაც ეს მოხდება, რომელ არხებზეც მოხდება ეს მანიპულირება და ყოველ შემთხვევაში ვიღონებთ იმას, რომ ამ შუამავალს ან ამ გადამყიდველს ჩამოერთვას ეს უფლება. კომპანია Digital TV-ს დამფუძნებელი დავით ზილფიმიანი კომპანია Media Rights Georgia-სთან თანამშრომლობას თავისი მხრივ არ გამორიცხავს, თუმცა როგორც ის ამბობს, ამ ეტაპზე მათთან დაიმე ტიპის კომუნიკაცია არ მიმდინარეობს. თუ მოხდება ისე, რომ ჩვენი აბონენტების ოდენობა ყოველ შემთხვევაში რაღაცა მნიშვნელოვანი მაინც გახდება. იგივენაირ წერილს მივიღებთ, თქვათ, მსგავსი ორგანიზაციისგან, რა თქმა უნდა, იმ გადაწყვეტილების ფარგლებში, როგორც ეს ჩამოყალიბდება, ანუ ჩვენ შევხედავთ, ხლა როგორ გადაწყდება, რა თქმა უნდა, ჩვენც ვალდებული ვიქნებით ამ რეგულაციაში მოვექცეთ. თუმცა ეს უკვე ტელევიზიის გადასაწყვეტია. თუ ეხლა ტელევიზია ჩათulis, რომ მას არ უნდა ღია ეთერი და მხოლოდ pay ის უნდა, მაშინ ის აღარ იქნება ეროვნული მაუწყებელი, მაგრამ ამ რეჟიმში მაშინ ჩვენ იგივე მაგალითს ავიღებთ უკვე, რასაც ყველა სხვა ოპერატორი იმ დროისთვის უკვე დაალაგებული იქნება, დაღვინებული და ჩვენც იგივე ფორმულას გავყვებით, თავისთავად ცხადია.
ბიზნეს სიახლეების მეორე ბლოკის ნაწილი იყო. ახლა კი დრო არის რომ გადავხედოთ საერთაშორისო სავალუტო ბაზრებზე რა მოხდა. გუშინ დოლარი ძირითადი ვალუტების მიმართ კარგად ასპარეზობდა, მიუხედავად იმისა, რომ დასაქმების სტატისტიკა არ იყო კარგი. ინვესტორებს ყველაზე მეტად FBI-ის ყოფილი დირექტორის ჯეიმს კომის ჩვენება აინტერესებდათ სენატთან. ამ დროს ბაზარი კი განსაკუთრებით ბრწყალი აღმოჩნდა და შემდგომ განვითარებაზე ორშაბათი უფრო მეტ ინფორმაციას მოგვეცდის. თუმცა ამ მოძრაობის პირობებში ევრო ცოტა შესუცდა, მას შემდეგ რაც ევროპის ცენტრალურმა ბანკმა ინფლაციის პროგნოზი შეამცირა. საბოლოოდ ევროს ფასი დოლარსა და 12 ცენტზე გაჩერდა. რაც შეეხება დიდ ბრიტანეთს, აქ ეგზიტ პოლები უკვე გარკვეულ ვარაუდების თქმის საშუალებას იძლევიან და შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ ტერეზა მეი ამ ეგზიტ პოლების შედეგების მიხედვით არჩევნებს მოიგებს და საპარლამენტო უმრავლესობას კიდევ უფრო გაზრდის. გირვანქა სტერლინგის კურსმა კი დოლარი და 29 ცენტი შეადგინა. დოლარის მოძლიერებამ თავის მხრივ იაპონურ იენთან დაკავშირებით პოზიციები შეცვალა და დოლარის ფასი გაიზარდა 100 იენამდე. გუშინ 109 იენი იყო, თუმცა კვირის დასაწყისში 111-საც აღწევდა. საინტერესო ამბებია ამ ყველაფრის ფონზე კრიპტოვალუტების მიმართულებით. ბიტკოინის ზრდა 2780 დოლარზეა დაკორექტირებული, 3000-იანი ნიშნულამდეც იყო თითქმის აწეული, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ბაზრის სიახლეები, კრიპტოვალუტების მიმართ სხვა მიმართულებითაც გაღვივდა განსაკუთრებით ინტერესი. ეთერიუმი მაშინ, როდესაც 1 იანვარს სულ რაღაც 8 დოლარი ღირდა, მისი ფასი გუშინ იყო 269 დოლარი, თუმცა 260-ზე შეჩერდა ბოლოს მისი ფასი. აი პროცენტულ მაჩვენებელში კი თქვენ წარმოიდგინეთ და ეს ზრდა 2850%-იანია. ინვესტორებს ბუნებრივია ეს შესაძლებლობები დააინტერესებდათ. SP 500-მა, რომელიც მხოლოდ 7%-ს აბრუნებს წლის დასაწყისიდან, განსაკუთრებულ ინტერესი ჩენს. ეთერიუმის ციებ-ცხელებას კი ისიც უნდა დაემატოს, რომ ვლადიმერ პუტინი მის გამომგონებელს შეხვდა პეტერბურგის ეკონომიკურ ფორუმზე. ეს ნაწილი აუცილებლად იქნება ჩვენი გადაცემის საუბრის თემა და ამ ეკონომიკური ფორუმიდან პრინციპში შუვალევის კომენტარი მოვისმინეთ ბლოკჩეინის მიმართ მისი ინტერესიდან გამომდინარე, თუმცა ამაზე ვისაუბრებთ სულ რამდენიმე წუთში. იქამდე კი გეტყვით, რომ ბლუმბერგის ცნობით ბუტერინი ცდილობს, რომ რუსეთთან კავშირები გააღრმავოს და ბლოკჩეინ ტექნოლოგიები კიდევ უფრო მეტად განავითარონ. მოკლედ, აუცილებლად უნდა მივადევნოთ თვალი სხვა კრიპტოვალუტებსაც, თუმცა არ დაგვაუწყდეს ბიტკოინის ფასი, მნიშვნელობა და ღირებულება, რომელიც ერთადერთი დეცენტრალიზებული ვალუტაა კრიპტოვალუტებს შორის. ტრადიციულ სავალუტო ფონზე მომხდარ ამბებს კი ორშაბათიდან კიდევ განვაახლებთ და საკმაოდ სარისკო ხუთშაბათის შემდეგ საინტერესო შედეგებს ველოდებით უკვე მომავალი კვირის დასაწყისიდან, როგორ აისახება ეს საერთაშორისო ბაზრებზე და ძირითად 6 ვალუტაზე. ახლა ამინდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ, როგორ იქნება უქმეებზე ამინდი, რა შეგვიძლია დაგვეკმოთ, რა მიმართულებით წავიდეთ და როგორ გავაკეთოთ არჩევანი სწორედ ამ პირობებიდან და ამ პირობების გათვალისწინებით. შემდეგ უკვე მოკლე რეკლამაზე გავალთ და წინ საინტერესო რუბრიკა გველოდება.
რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენს ეთერს გააგრძელებს ელენე ჩომახიძე სამართლის რუბრიკით საინტერესო თემა იქნება დღეს მოსამართლეთა უბადო დანიშვნაზე ისაუბრებს ის და მისი სტუმრები ელენე დილა მშვიდობის მივესალმები შესტუმრებს. დილა მშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მე მინდა აღვნიშნო დასაწყისში რომ ჩვენ ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ და საინტერესო თემას ვეხმიანებით, რომელიც ამ კვირაში საკმაოდ რეზონანსულიც იყო. საქართველოს პარლამენტში განიხილება მოსამართლეთა უბადოდ დანიშვნის გამოსაცდელი ვადის მარეგულირებელ კანონმდებლობაში განსახორციელებელი ცვლილებები, რომელიც მიზნად ისახავს ამ კანონზე, ამ ცვლილებებზე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას. კანონით უნდა განისაზღვროს იმ მოსამართლეთა წრე, რომლებიც გამოსაცდელი ვადის გარეშე გამწესდებიან უბადოდ აღნიშნულ თანამდებობაზე. ჩვენთან ერთად სტუდიაში იმყოფებიან საკმაოდ საინტერესო სტუმრები. მე პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენი სტუმარია ბატონი კახაბერ სოფრომაძე, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი და ასევე თამთა კახიძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტ ანალიტიკოსი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად და ამ მნიშვნელოვან საკითხზე გადაწყვეტეთ, რომ თქვენს გაამახვილოთ ყურადღება ჩვენთან ერთად. ბატონო კახა, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა. თქვენ როგორც საბჭოს წევრი და როგორც ესე ვთქვათ, ამ საკითხში ყველაზე უკეთ გარკვეული პიროვნება, რომელიც ვთქვათ, რაც ეხება განსახორციელებელ ცვლილებებს და აღნიშნულ უწყებას თვითონ. პირველ რიგში ძალიან მოკლედ რომ განუმარტოთ მაყურებელს, რას გულისხმობს აღნიშნული ცვლილება და რას ეხება აღნიშნული საკანონმდებლო განხილვები, რაც მიმდინარეობს ბოლო კვირის განმავლობაში საქართველოს პარლამენტში. მოგესალმებით ტელემაყურებელს. მინდა მოგახსენოთ, რომ ეს საკითხი მოსამართლეთა უბადოდ დანიშვნა არ დაწყებულა დღეს, ან უახლოეს წარსულში, რამაც საფუძველი ჩაეყარა წინა ხელისუფლების დროს საკონსტიტუციო ცვლილებები და როდესაც გადაწყდა, რომ მოსამართლეები უბადოდ დანიშნული იყვნენ და ეს უნდა ამოქმედებულიყო 2012 წლის შემდეგ. ამიტომ როდესაც მოვიდა ახალი იუსტიციის უმაღლესი საბჭო, რომელსაც ახლა უფლებამოსილება გადის, ჩვენ დავდექით ფაქტის წინაშე და შესაბამისად პარლამენტმა მიიღო რეგულაციები, რომლის მიხედვითაც მოსამართლეები უნდა დანიშნულიყვნენ უვადოდ, მაგრამ კონსტიტუციაში იყო გარკვეული ჩანაწერი, რომ შესაძლებელი იყო დანიშნულიყვნენ 3 წლიანი გამოსაცდელი ვადი და შემდგომში ემსჯელა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, რომ დანიშნულიყვნენ უვადოდ. აღნიშნული ნორმა გასაჩივრებული იქნა საკონსტიტუციო სასამართლოში და საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა, რომ იმ მოსამართლეებს, რომელსაც 3 წელზე მეტი აქვს განხორციელებული უფლებამოსილება, არ არის მიზანშეწონილი მათ გაუწესდეს გამოსაცდელი ვადა და შესაბამისად უკვე მიმდინარეობს იმ ნორმის აღსრულება, რა ნორმაც ასე ვთქვათ, არაკონსტიტუციურად ცნო საკონსტიტუციო სასამართლომ და შესაბამისად პარლამენტი ალბათ მიიღებს შესაბამის შესწორებით კანონმდებლობაში, შესაბამის შესწორებით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ამ შემთხვევაში აქცენტი კეთდება საზოგადოების მხრიდან, თუნდაც სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან. ერთ-ერთ მოსამართლეზე გულისხმობ უბრალოდ ორ მოსამართლეს, მათ შორის ერთ-ერთი არის ბატონი ლევან მურუსიძე, რომელიც ანუ აღნიშნული საკითხის შეეხება მათ უვადოდ მოსამართლედ გამწესებას გამოსაცდელი ვადის გასვლამდე. რამდენად თვლით ბატონო კახა თქვენ, რომ იმ ფაქტობრივი გარემოებების გათვალისწინებით, რაც გვაქვს და იმ რეალობის გათვალისწინებით, რაც გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში, რაც შეეხება საქართველოს სასამართლო სისტემას და მოგეხსენებათ, ესე რომ ვთქვათ, ამ სისტემას ბოლო წლებში საკმაოდ ისეთი ჩრდილი მიადგა, ამაზე არაერთხელ ვისაუბრია ჩვენი ეთერის მეშვეობით თუნდაც. რამდენად თვლით, რომ სწორი გადაწყვეტილებაა და მიზანშეწონილია, რომ აი ესეთ პირობებში, როდესაც საქართველოს სასამართლო სისტემაზე განხილვები არ წყდება და მის შეფასებებზე სწორია მოსამართლეების უვადოდ გამწესება, თან როდესაც საუბრობთ უვადოდ გამწესებაზე, გამოსაცდელი ვადის გასვლამდე და ასეთი პრეცედენტი ჩვენ გვაქვს, რომ მზაობა ამის და სურვილი არის საბჭოს მხრიდან. თუ ჩვენ ქვეყანაში ვაშენებთ დემოკრატიას, დემოკრატია ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა დავემორჩილოთ კანონებს და მათ შორის საქართველოს საკონსტიტუციო სამართლის გადაწყვეტილებას. ჩვენ ეს მოცემულობა გვაქვს და ჩვენ ვალდებული ვართ ეს მოცემულობა შევასრულოთ. რაც შეეხება სასამართლოში არსებულ სიტუაციას, მე ცოტა განსხვავებული პოზიცია მაქვს ამაზე დაკავშირებით, არც თუ ისე ვთქვათ კატასტროფული სიტუაცია, თუ გადავხედავთ სტატისტიკას, რა ხდებოდა სასამართლოში და რა ხდება დღეს, იგივე გამართლებელი განაჩენების კუთხით, იგივე აღკვეთის ღონისძიებების შეფარდების კუთხით, როდესაც აღარ ხდება მასობრივად დაპატიმრება ადამიანების პატიმართა რაოდენობის კუთხით ქვეყანაში, სახელმწიფოს მიერ წაგებული სარჩელების კუთხით, მათ შორის საგანსახადო დავებში, მე ვერ ვიტყვი
ვიტყვი რომ კატასტროფული სიტუაციაა სასამართლოში, თუმცა მე არ უარყოფ რომ არსებობს გარკვეული პრობლემები, რომელსაც ეტაპობრივი მიზანმიმართული და სწორი სიარული ჭირდება, რომ ეს პრობლემები გადაეჭრას. ეს პრობლემები ერთ და ორ დღეში ვერ გადაეჭრება ნამდვილად, იმიტომ რომ მას ჭირდება გარკვეული დრო და ჭირდება რაც თავარია მშვიდ გარემოში სასამართლოს განვითარება და არა ესეთ ისტერიის პირობებში, როგორც სამწუხაროდ დღეს გვაქვს. აუცილებლად დაგიბრუნდებით შეკითხვით, მანამდე კი მინდა მივესალმო ქალბატონ თამთას, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. თქვენთან ესეთი შეკითხვა მექნება ქალბატონ თამთა, თქვენი ორგანიზაცია საკმაოდ აქტიურად ეხმიანება ნებისმიერ ცვლილებას თუ ესე რომ ვთქვათ სიახლეს, რაც ხორციელდება და არის დაგეგმილი საქართველოს სასამართლო სისტემაში და საკმაოდ ისეთი კრიტიკული შეფასებებიც გაქვთ ხოლმე ხშირად. ამ შემთხვევაშიც რაც შეეხება მიმდინარე განხილვებს, საკანონმდებლო განხილვებს საქართველოს პარლამენტში, თქვენს გამოეხმაურეთ და მინდა რომ მკითხოთ, აი რას ფიქრობს ორგანიზაცია, თქვენ როგორც იურისტი, როგორც ფიქრობთ, თქვენი შეფასება საკმაოდ კრიტიკული იყო ორგანიზაციის, მე წავიკითხე კიდეც რომ დაუშვებლად მიიჩნევდით მოსამართლეების უვადოდ გამწესებას გამოსაცდელი ვადის გასვლამდე და ასევე საუბრობდით იმაზე, რომ მოსამართლეთა შერჩევა დანიშვნის წესი საკმაოდ ბუნდოვანია დღესაც საქართველოში და იუსტიციის უმაღლესი საბჭო არაერთი პრივილეგიით სარგებლობს, ესე რომ ვთქვათ, ეს იყო ამოკითხული თქვენს მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშში. რა შეგიძლიათ გითხრათ ამ საკითხთან დაკავშირებით? დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება მოსამართლე და დანიშვნის წესს, მანამ სანამ მათ გაუვათ უფლებამოსილების ვადა, მაგალითად ბატონი ლევან მურუსიძის დანიშვნა რამდენად შეუძლია საბჭოს უვადოდ გადანიშნოს, მანამ სანამ პარლამენტს არ აქვს მიღებული კანონმდებლობა, ჩვენი აზრით ეს არ არის სწორი და ეს ეწინააღმდეგება კანონს, რადგან იუსტიციის უმაღლესი საბჭო დღესდღეობით ემორჩილება კანონმდებლობას, ხოლო საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ცხადია, აღსასრულებლად არის სავალდებულო, თუმცა ეს არის პარლამენტისთვის სავალდებულო. პარლამენტმა კანონმდებლობა უნდა მოიყვანოს შესაბამისობაში გადაწყვეტილებასთან და შემდეგ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უნდა იხელმოწყენილოს ამ კანონმდებლობის შესაბამისად. მანამ სანამ 1 ივლისამდე არ აქვს მიღებული, 1 ივლისი არის ის დედლაინი, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ განუსაზღვრა ამ შემთხვევაში პარლამენტს, მანამ სანამ პარლამენტი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, მოიყვანს კანონმდებლობა შესაბამისობაში, მანამ არ აქვს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს უფლება, რომ ეს მოსამართლეები გადანიშნოს უვადოდ, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც საუბარია ბატონი ლევან მურუსიძის გადანიშვნაზე, ძალიან კარგად ვიცით ის მძაფრი საზოგადოებრივი პროტესტი, რაც მიმდინარეობდა მაშინ, როდესაც იგი 3 წლიანი გამოსაცდელი ვადით დაინიშნა, მაშინ აცხადებდა იუსტიციის უმაღლესი საბჭო, რომ ისინი ნიშნავდნენ მხოლოდ 3 წლით ამ ადამიანს და დღეს უკვე ვხედავთ სიტუაციას, რომ მათ სურთ უვადოდ გადანიშნონ, მანამ სანამ კანონმდებლობა არ არის მოყვანილი შესაბამისობაში საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან. არაპირებს ვინმეს გადანიშნოს კანონის მიღებამ, ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ ვინმეს შესწორების საფუძველი გააჩნია, უბრალოდ მე მინდა საზოგადოებას უთხრა, საიდან წამოვიდა ეს სკანდალი, არსებობს მეორე მოსამართლე, ქალბატონი მაია სულხანიშვილი, რომელსაც მოუწია მონიტორინგის პროცესში ჩართვამ და მან ბრძანა, რომ მე რადგანაც ვარ უზენაეს სასამართლოს ყოფილი მოსამართლე, არ მეხება კანონით მონიტორინგი, ამიტომ ვთხოვთ იმჯეროთ ამაზე. რა თქმა უნდა, საბჭო ვალდებული იყო ემჯერად და მათ შორის არსებობს ასევე ბატონი ლევან მურუსიძეც. საბჭომ იმჯერად და გაარკვია, რომ არ იყო ზუსტი პროცედურები ამ შემთხვევაში და ჩვენ უნდა დავლოდებოდით კანონს და დიახაც ჩვენ ველოდებით კანონს, არავინ არ აპირებს ამების დანიშვნას, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შეშფოთების საფუძველი ამ შემთხვევაში არასაფორმალო რევოლუციაც არ გააჩნია. საუბრობდი იმ საკითხზე, რომ თქვენ აპირებდით ამის გაკეთებას, თუმცა თუ კი თქვენ ამას არ გააკეთებთ, ჯერობა უნდა დაწყებულიყო, იმიტომ რომ მომართა მოსამართლემ, მაგრამ რადგანაც საბჭო მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ჩვენ უნდა დავლოდებოდით რეგულაციებს 1 ივლისისთვის, ელოდება კიდევაც, რასაც მიიღებს პარლამენტი და მეთანხმებით ალბათ როგორც იურისტი, რომ ჩვენ ის უნდა აღვასრულოთ და პიროვნებებს ვერ გამოვყოთ კანონიდან. ბატონ კახა, რადგან ამის დაგიბრუნდებით ქალბატონ თამთა აუცილებლად, რადგან არსებობს ეჭვი იმისა, რომ შესაძლოა გამოსაცდელი ვადის გასვლის გარეშე დაინიშნოს აღნიშნული ორი მოსამართლე, არა მარტო ორი მოსამართლე, ძალიან ბევრი მოსამართლე დაინიშნება. როდესაც საუბრობთ უშუალოდ ბატონ ლევან მურუსიძეზე, მე ამას აქცენტს იმიტომ ვაკეთებ, რომ მოგეხსენებათ ყველაზე ხმაური გამოიწვია არაერთხელ აღნიშნული მოსამართლის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებმა, მის დანიშვნასთან დაკავშირებით თუნდაც. მე მახსოვს 2015 წელს საუბარი იყო თქვენი მხრიდან, ასევე ბატონი ევა გოცრიძის მხრიდან და კიდევ ერთი წევრის მხრიდან, რომ აუცილებელიც კი იყო ბატონი ლევან მურუსიძის შემთხვევაში ის, რომ იგი გამწესებულიყო გამოსაცდელი უვადოდ გამწესებამდე და საერთოდ მოსამართლედ გამწესებამდე, რაც შეეხებოდა მის ვადებს, ყოფილიყო 3 წლიანი გამოსაცდელი ვადა, რადგან არსებობდა ესე რომ ვთქვათ, კითხვის ნიშნები საზოგადოების მხრიდან მის მიმართ და ესე რომ ვთქვათ, აუცილებელიც კი იყო იმის გამო, რომ რეპუტაცია მისი შელახული იყო საზოგადოებაში. თქვენ ახლა რას თვლით და როგორ ფიქრობთ 3 წლის
2 წლის შემდეგ დაახლოებით აღნიშნული განცხადებიდან. მე თუ ჩემი აზრი გაინტერესებს, მე ვფიქრობ, რომ მოსამართლეებს ალბათ უნდა ქონოდათ გამოსაცდელი ვადა, მაგრამ ჩვენ როგორც საქართველოს კანონმორჩილი მოქალაქეები ვალდებულნი ვართ დავემორჩილოთ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო გადაწყვეტილებას, რომელმაც გააუქმა ამ რანგის მოსამართლეებზე გამოსაცდელი ვადა. სხვა გამოსავალი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და იურისტებს არ აქვთ, უნდა შესრულდეს ეს ნორმა და ეს ნორმა ზუსტად შესრულდება 1 ივლისის შემდეგ. ალბათ ეს აღარ მოუწევს არსებულ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ამ ნორმის შესრულება, მოუწევს ახალ საბჭოს, მაგრამ მე ვერაფერს ვერ ვიტყვი გარდა იმისა, რომ ნორმა და კანონი უნდა შესრულდეს. თუ შეიძლება თქვით თქვენი სათქმელი და შემდგომ შემდეგი შეკითხვა მექნება. საბჭომ უნდა აღასრულოს კანონი, თუმცა კრიტერიუმებში ერთ-ერთი კრიტერიუმი არის კეთილსინდისიერება. საინტერესო იქნება ძალიან, როდესაც ბატონი ლევან მურუსძის გასაუბრება იქნება და მათ მოუწევს მათი კეთილსინდისიერების შეფასება, გაითვალისწინებენ თუ არა იმ გახმაურებულ საქმეებს, რომლებიც ბატონი ლევანის სახელს უკავშირდება, აღარ გირგვლიანის საქმე, იგივე მოლაშვილის საქმე და ესე შემდეგ, არაერთი არის მსგავსი საქმე. ჩვენ ვიცით, რომ ამ საქმეებთან დაკავშირების ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს ძალიან ხისტი გადაწყვეტილებები აქვს მიღებული და პირდაპირ აქვს ნათქვამი, რომ ამ დროს სასამართლოს ხელისუფლების სხვა შტოებთან ერთად მოქმედებდა იმისთვის, რომ მართლმსაჯულება არ განხორციელებულიყო ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, როდესაც ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო ამდენად ხისტ განმარტებას აკეთებს და გადაწყვეტილებაში ამდენად ხისტ წინადადებას წერს, ცხადი არის, რომ მოსამართლე, რომელიც ამ გადაწყვეტილების შემოქმედი იყო, ძალიან რთულად წარმომიდგენია, რომ ისევ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ შეაფასოს მისი კეთილსინდისიერება, კვალიფიკაცია და ესე შემდეგ და მაინც გაამწესოს იგი უადოთ თანამდებობაზე. ამიტომ კანონი ცხადია უნდა აღსრულდეს, თუმცა უნდა აღსრულდეს შესაბამისად როგორც წერია. ქალბატონო თამთა, რამდენიმე სიტყვით რომ შეაფასოთ თქვენს გამოქვეყნებულ ანგარიშში ასევე წავიკითხე, რომ იქ არსებობდა კითხვის ნიშნები მოსამართლეთა გამწესებას, რაც შეეხება სასამართლოთა, ანუ ინსტანციების მიხედვით, თქვათ აქ იყო საქალაქო და სააპელაციო სასამართლო და შემდგომ საკონსტიტუციო და უზენაეს სასამართლო, განსხვავება მოსამართლეების გამწესების, რომ დიფერენცირება არსებობს. ამ ნაწილში რა შეკითხვები ქონდათ სხვადასხვა წესით დაინიშნებიან, შეფასდებიან სხვადასხვა კრიტერიუმებით. ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესი საგანი იყო ის, რომ დიფერენცირება რა საფუძვლით მოხდა. საკონსტიტუციო სასამართლომ არგუმენტად იმისა, თუ რატო უნდა გაუქმებულიყო სამწლიანი გამოსაცდელი ვადა დაასახელა ის, რომ მოსამართლეებს, რომლებსაც აქვთ 3 წელზე მეტი სტაჟი ამ შემთხვევაში სასამართლო სისტემაში მუშაობის, შესაძლებელია მათი შეფასება მანამ, სანამ ისინი გამწესდებიან თანამდებობაზე. ამიტომ მათ შეუძლიათ შეაფასონ, რადგან აქვთ 3 წელზე მეტი გამოცდილება, ამიტომ აღარ არის სამწლიანი გამოსაცდელი ვადა საჭირო. სწორად ეს იყო არგუმენტი საკონსტიტუციო სასამართლოში, შესაბამისად პარლამენტმა უნდა დაასაბუთოს განმარტებით ბარათში აუცილებლად რა გახდა ამ დიფერენცირების საფუძველი. კი ბატონო კახა, ესეთი შეკითხვა მაქვს ჩვენ არაერთხელ, როდესაც გვისაუბრია საბჭოს საქმიანობის ირგვლივ, ესე რა ვთქვა და მის ირგვლივ განვითარებული მოვლენების შესახებ, სულ საუბრობთ, არსებობს ხოლმე კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვა არ არის ღია აღნიშნული საბჭოს მუშაობა, რომ არსებობს მუდმივად შეკითხვები, რომ ესე რა ვთქვათ, ეს არის დახურული სივრცე, საიდანაც ინფორმაცია არ გამოდის და ყოველთვის არსებობს შეკითხვები აღნიშნული უწყების მიმართ. თქვენ როგორ თვლით, სად არის წყალგამყოფი საზოგადოებრივ ინტერესსა და კონფიდენციალურ ინფორმაციას შორის და იმ ინფორმაციას შორის, რაც დაფარული უნდა იყოს ისედაც? მოგახსენებთ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო მოქმედებს კანონის საფუძველზე. მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო არის დახურული. მოქმედებს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის მესამე თავი, სრული უფლება აქვს ნებისმიერ პიროვნებას დაესწროს საბჭოს თომას, თუ რა თქმა უნდა ეს თომა არ არის დახურული და დახურვაც კანონის მიხედვით ხდება. რაც შეეხება კრიტიკას, მე ხლა ნამდვილად ვერ დავეთანხმები ამ კრიტიკას, იმიტომ რომ შევადაროთ თუნდაც 5-6 წლის წინანდელი იუსტიციის უმაღლესი საბჭო, სადაც არანაირი ინფორმაციის გამოტანის საშუალება არ ჰქონდათ იმ ადამიანებს, ვინც დღეს კრიტიკას ახორციელებს და დღეს ყველა გასაუბრებას, მათ შორის ერთ-ერთზე მოსამართლის დანიშვნის გასაუბრებას ესწრება არასამთავრობო სექტორი, ესწრება ჟურნალისტები, ის გადაიცემა მონიტორით, შესაძლებელია ჩანაწერის მიღება და ასე შემდეგ. ღიაობის პრინციპი სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება და მინდა ღიაობის პრინციპი არ არსებობს. კითხოთ მოსამართლეთა უვადოდ გამწესებას, რაც შეეხება აი აღნიშნულ საკითხზე იყო ყველაზე მეტი შეკითხვა და რამდენად თვლით, რომ აღნიშნულ საკითხში არ არის უფლებამოსილი და არ არის ვალდებული საბჭო. მოსამართლე აირჩევა საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ
ფარული კეჭისყრით 2/3. მისმის კანონში რაც გვიწერია, მე უბრალოდ შეკითხვა მაქვს. რამდენად თქვენი მოსაზრება მაინტერესებს ბატონო კახა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ საქართველოს კანონმდებლობაც რეალურად ამაზე მე მგონი არ ვიკამათებთ რომ არსებული რეალობიდან და საქართველოში არსებული სიტუაციიდან უნდა გამომდინარეობდეს. აი აღნიშნულ შემთხვევაში მიჩნდება ეს შეკითხვა. აბსოლუტურად გითხრებით. აი ეს ბატონები ვინც დღეს აკრიტიკებენ ფარულ კეჭისყრას, ზუსტად 4 წლის წინ იყვნენ მომხრე და ინიციატორები რომ ფარული კეჭისყრა შემოსულიყო, მაშინ ღია კეჭისყრა შეიცვალა ფარული კეჭისყრით. ასევე მე შემიძლია ვთქვა რომ ის რაზედაც დღეს ჩვენ საუბარი გვაქვს რომ სამწლიანი გამოსაცდელი ვადა უნდა არსებობდეს. თავისთავად როდესაც ეს სამწლიანი გამოსაცდელი ვადა შემოვიდა, შეგვიძლია ვნახოთ ანგარიშები იგივე კოალიციისა, როდესაც ამბობდნენ რომ ეს სამწლიანი გამოსაცდელი ვადა დაარტყოს მოსამართლის თავისუფლებას. ამიტომ ახლა ნამდვილად არ მისმის კანონმდებლებმა სად უნდა გაეთვალისწინონ კრიტიკოსების აზრი დასაწყისში თუ დასასრულში, როდესაც თავიდან ფარულ კეჭისყრას უჭერდნენ მხარს, დღეს იმისი წინააღმდეგები არიან. თქვენს გიპასუხებთ დავასრულოთ სად უნდა არსებობდეს ზღვარი ეს რომ ვთქვათ აი ინფორმაციის გაცემასთან დაკავშირებით. სად სურთ კანონის გამოჯერება ძალიან კარგი იქნება. სხვა შემთხვევაში ალბათ მე უთანაგებს რომ საქართველოს პარლამენტს რომ ნამდვილად გაუგებარი იქნება ეს მოთხოვნები, რა მოთხოვნებსაც ესენი აკეთებს. დღეს სასამართლოების თავმჯდომარეები ინიშნებიან ღია კენჭისყრით, ხოლო შემოთავაზებული კანონპროექტით მოსამართლე დანიშნები უნდა გადავიდეს ფარულ კენჭისყრაზე. ეს არის ჩვენი აზრით გაუარესება. ჩვენ დროთა განმავლობაში გვაჩვენა ტენდენციებმა რომ საბჭო დღითი დღე უფრო იკეტებოდა და კიდევ უფრო იკეტება ვიდრე ეს თქვათ დასაწყისში იყო მისი მოქმედება. როდესაც ვკითხეთ, საინტერესოა მაყურებელსაც დავუსაბუთოთ თუ რას გულისხმობთ ჩაკეტილობაში, ესე რომ ვთქვათ საბჭოს. ბატონმა კახამ, როგორც აღნიშნა, საბჭო არ არის ჩაკეტილი. ჩვენ როდესაც ჩაკეტილობაზე ვსაუბრობთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოში და სისტემის ჩაკეტილობაზე ვსაუბრობთ, მათ შორის ვსაუბრობთ გადაწყვეტილებების მიღებაზე დახურულ კარტს მიღმა. მაგალითად, როდესაც ბატონი მიხეილ ჩინჩალაძის გასაუბრება მიმდინარეობდა, ყველაფერი გვაფიქრებინებდა იმაზე, რომ გადაწყვეტილება იყო წინასწარ მიღებული, თუნდაც მოვლენები, რომლებიც მას უძღოდა წინ ბატონი ვალერი ცერცვაძის მოულოდნელი გადადგომა თანამდებობიდან და მის ადგილზე ბატონი მიხეილ ჩინჩალაძის დანიშვნა, როგორც ჩვენ უკვე დავასახელეთ კონკრეტული სახელები და გვარები, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან კომფორტულად არ ვგრძნობთ თავს, თქვათ, როდესაც პროტესტის ამ ფორმას მივმართეთ, უბრალოდ ჩვენ გავხდით იძულებულები, რომ დაგვესახელებინა ეს სახელები და გვარები, თუ ვინ არის იმ კლანური წევრები, ვინ არიან იმ კლანების წევრები, რომლებიც დღეს სასამართლოს მართავენ. მათ შორის ერთი წამით ძალიან დიდი ბოდიში დავასრულებ. ბატონი მიხეილ ჩინჩალაძის გასაუბრება მიმდინარეობდა, მას დაუსვეს კითხვა, თუ როგორ შეაფასებდა მისი ადმინისტრაციული პალატის თავმჯდომარეობის პერიოდში, როდესაც უზენაეს სასამართლოში იყო მდგომარეობა სასამართლო სისტემაში და მან დადებითად შეაფასა. ამ ყველაფერს არ მოყოლია. ძალიან გთხოვთ, თუ შეიძლება უბრალოდ ჩვენი დრო შეზღუდულია და ამ ყველაფერს არ მოყოლია შემდეგი კითხვა, იმ პერიოდში 85% დავებით წყდებოდა სახელმწიფოს სასარგებლოდ. შესაბამისად, ის ამას დადებითად აფასებდა ამ მდგომარეობას. კი ბატონო, თუ შეიძლება რომ უპასუხოთ და უნდა დავასრულოთ. ინდივიდუალური ალბათ ყველას მოსაზრებები, თუნდაც ნებისმიერი დეტალი იმ კრიტიკული ესე ვთქვათ კანდიდატის გასაუბრებისა, რადგან აქცენტი აქვს გადატანილი არასამთავრობოების ყველაფერი მათ იციან, ამიტომ ეხლა ნამდვილად თავისი საწინააღმდეგოდ საუბრობ, როდესაც ამბობენ რომ ჩაკეტილია და ინფორმაცია არ გადის, უბრალოდ მართლა გაუგებარი არის ჩემთვის, რა პრეტენზიები გააჩნიათ ღიაობასთან დაკავშირებით. მე კიდევ ერთხელ ხალხს ვსვამ და ვეთანხმები არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს სასამართლოში, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ვერ გადაწყდება ლანძღვა გინებითა და შეურაცხყოფებით. საჭირო არის რომ მათაც და იმ ხალხმა ვინც გადაწყვეტილებას იღებს, პატივიცენ პირველ რიგში ქართულ მართლმსაჯულებას და დაიწყონ ერთობლივი მუშაობა, როგორც ვიმუშავეთ თუნდაც სტრატეგიის დოკუმენტზე, ერთობლივად რომ ჩვენ გადავლახოთ ის პრობლემები, რა პრობლემები სასამართლოში დღეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ მობრძანდით, იმიტომ რომ სწორედ ასეთ შემთხვევაში, როდესაც ორივე მხარე ახალმე წარმოდგენილი ჩვენს ეთერში, დისკუსიაც უფრო საინტერესოა. თქვენ დააფიქსირეთ აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული და რადიკალური მოსაზრებები კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა სწორედ ეს აინტერესებს მაყურებელსაც, რომ შემდეგ თვითონ გადაწყვიტოს და გაანალიზოს თუ რომ რა არის რეალურად სიმართლე და ჭეშმარიტება. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გასაჯუზა შეაფასოს როგორი იყო სასამართლო, როგორია დღეს. რა თქმა უნდა, ჩვენ რასაკვირველია კიდევ მოვლენათა განვითარებას დავაკვირდებით, ეს არ არის ბოლო ეთერი, სადაც ჩვენ ერთმანეთს ხვდებით. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამის. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს საკანონმდებლო ორგანო აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, რაც შეეხება მოსამართლეების უვადოდ გამწესებას
გამოსასწრელი ვადის გასვლამდე დაჩქარებული წესით განიხილავს და გადაწყვეტილება 1 ივლისამდე უნდა იყოს გამოტანილი, როგორც გავრცელდა ინფორმაცია, ასე რომ დაველოდოთ რა მოხდება და ჩვენ აუცილებლად რასაკვირველია ამ რუბრიკაში კიდევ არაერთხელ ვისაუბრებთ საქართველოს სასამართლო სისტემაზე ზოგადად. მადლობა ელენეს, ტრადიციულად საინტერესო აქტიური რუბრიკისთვის. ეს ყველაფერი უკვე საკმაოდ საინტერესო ტრადიციად იქცა პარასკევ დღეს. მადლობა მის სტუმრებს დილიდან მობრძანებისთვის და საქმიან დილაში მონაწილეობისთვის. გადავინაცვლოთ ჩვენ შემდგომ რუბრიკაზე და ასევე ტრადიციულ თემატიკაზე გასული კვირის განმავლობაში. გარკვეულწილად დოლარის სიზუსტემ შეერთებულ შტატებში საკმაოდ დაძაბულმა მოლოდინმა, რომელიც ფაქტია, რომ შექმნილი იყო ქრომეის დაკითხვასთან დაკავშირებით სენატში. გარკვეულწილად დოლარს ამდენჯერმე პოზიციები საფუძვლიანად შეაურყია. ჩვენ არაერთხელ გვითხოვს კრიპტოვალუტების პოზიციონირება ამ დროს. ბიტკოინმა საკმაოდ კარგად ისარგებლა ამით და რამდენჯერმე ახალი სარეკორდო მაჩვენებელიც დადო. არც ეხლა უჩივის, თუმცა გარკვეულწილად უარყოფითი ან ნეგატიური როგორც გქონდა ფლუქტუაციები მოსწრენი ჩვენ პერიოდულად ვხვდებით ხოლმე კრიპტოვალუტასთან დაკავშირებით, თუმცა ეს არც ერთ შემთხვევაში არნიშნავს მათ შესუსტებას. ამის დასტური არის ბიტკოინის დინამიკა, ენთორიუმის მზარდი ფასიც და შესაბამისად აგერ რემიც ჩვენთან ერთად არის ეფრემ ურუმაშვილი, ფინანსისტი ჩვენთან ერთად არის და შემდეგი რამდენიმე წუთის განმავლობაში ვიდრე მორიგ საინფორმაციო კოლაჟზე გავალთ ვისაუბრებთ სწორედ რომ კრიპტოვალუტებზე დილომშვიდობის. 2800 რამდენი 2815 დოლარია დღეს მდგომარეობით ბიტკოინის კურსი უფრო სწორედ ამ მდგომარეობით. შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ 3 თვის წინ იყო ზუსტად 850 დოლარი და 3 თვის შემდეგ ეს კურსი გაზრდილია დაახლოებით 2000 დოლარით. იმიტომ რომ 2903 დოლარიც იყო და 3000 დოლარიც იყო. 3000-იანი ნიშნულიც აიღო დღეს მდგომარეობით. მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ბიტკოინი გადის გარკვეულ, ასე ვთქვათ, გამოცდებს ფასთან მიმართებაში. თუ გახსოვთ, ჩვენ ადრე საუბრობდით, რომ თუ გადალახავდა 800 დოლარიან ნიშნულს, შემდეგი გაჩერება იქნებოდა 1500 დოლარი. ჩვენ ერთად გავიარეთ ეს პერიოდი და გადავლახეთ 1500 დოლარიანი ნიშნული. ჩემი აზრით, შემდეგი გაჩერება, სტაბილური გაჩერება იქნება სადღაც 3000 დოლარი და უკვე აქამდე მისულები ვართ. 2800 დოლარი არის დაახლოებით ბოლო ერთი კვირა ეს ფასი და მე 3000-დან 2800 დოლარში და როგორც ექსპერტები და მოკლედ ვარაუდობენ და ფიქრობენ, ალბათ შემდეგი გაჩერება უნდა იყოს 6000 დოლარი. ანუ ის რაც დღეს რეალურად ამ ბაზარზე ხდება, ეს არის ბიტკოინის, ასე ვთქვათ, რეალური გამოცდა ეკონომიკურ გამოწვევებთან მიმართებაში, რომელიც დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ადეკვატური იქნება იგი ეკონომიკურ რყევებთან მიმართებაში და რამდენად სტაბილური იქნება თვითონ ამ მომავალთან მიმართებაში. ბიტკოინის ფაზზე, ასე ვთქვათ, სტაბილურად გავლენას ახდენს ის რომ ხდება აზიური ქვეყნების აქტიურად ჩართვა ამ მიმართულებით. ბოლო საკმაოდ საინტერესო ნიუსი რაც გვაქვს არის ის რომ ინდუეთმა დაიწყო აქტიურად ამის მოხმარება და ინდუეთთან მიმართებაში აღსანიშნავია რომ ინდუეთის ერთ-ერთი მსხვილი ეკონომიკური გამოცემა ინდუეთ ტაიმსი წერდა რომ ძირითადად ამის მომხმარებლები არიან ახალგაზრდა თაობა, რომელიც მოკლედ საკმაოდ ახლოს არის დაკავშირებული ინტერნეტთან, ეს არის 25 წელი და უფრო ზემოთ და ეს ხალხი არის ადამიანები, რომლებიც რეალურად ქმნიან ინდუეთის ახალ ეკონომიკას. საკმაოდ საინტერესოა ის, რომ აზიური ქვეყნების ჩართვით ფაქტიურად ბიტკოინი გაორმაგდა და ეს არის იაპონია, კორეა და ინდუეთი და უფრო ანუ ეს იყო განსაზღვრელი ამ 2000 დოლარიანი ფასი. მე მგონია რომ ეს იყო არსებითად განსაზღვრელი, იმიტომ რომ მოთხოვნა გაიზარდა, თუნდაც ის რომ დღეს რეალურად კორეაში 500-დან 800 დოლარამდე უფრო მეტი ფასი ხრის ბიტკოინი ვიდრე ეს ზოგადად ბაზრებზია მიუთითებს იმას რომ ის მზარდი მოთხოვნა რაც დღეს ციფრულ ვალუტებზე არსებობს, ეს განაპირობებს უშუალოდ ახალი მოთამაშეების დამატებას ამ ბაზარზე და მინდა ერთ ძალიან მნიშვნელოვან მოვლენას გაუსვა ხაზი, რომ თუნდაც ის ქვეყნები, რომლებიც პესიმისტურად იყვნენ დამოკიდებული ამდაგვარი ვალუტების მიმართ, დღეს მათი დამოკიდებულება რადიკალურად იცვლება. თუნდაც ის, რომ გასულ კვირაში იყო პეტერბურგში დიდი საინვესტიციო, ასე ვთქვათ, სამიტი, სადაც
პირველ პანელზე იყო გამოტანილი ბლოკჩეინი და რუსეთის პირველი ვიცე-პრემიერი შუვალოვი დაახლოებით 15 წუთი საუბრობდა იმაზე, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ციფრული ეკონომიკა და ბლოკჩეინი კი როგორ არის ავად მათი პრეზიდენტი ციფრული ეკონომიკი და რაც უშინ შეხვდა პუტინი ეთერეუმის დამფუძნებელი. ეს ადამიანი იქ ყავთ მოკლედ ჩაყვანილი ამ სამიძე და მოკლედ ეს ადამიანი წარმოადგენდა ძირითადად ეს არის 23 წლის ბიჭი ვიტალი გრიბუნკოვი, რომელიც ასე ვთქვათ პანელზეც ყავდათ გამოყვანილი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენთვის მოხდა იქ ქართველებისთვის რომ მათ ასე ვთქვათ მაგალითად მოიტანეს რომ როგორც საქართველოს განახორციელა ბლოკჩეინის დანერგვა რეესტრმა სახელმწიფო სერვისების კუთხით ასევე მათი ასე ვთქვათ ძირითადი ამოცანაა რომ მათ აიღონ ქართული მაგალითი განახორციელონ ქართველებივით ამის განხორციელება. თან ვერ მიმართულებაზე აქვს პრეტენზია, ანუ მიწის გარდა ასევე მარკირებაზე, ან ყველაფერზე უნდათ რომ თან გადავიდნენ, როგორც ისინი ამბობენ და კარგი მაგალითი აუწევს სამეზობლოში. იპოვეს. არა მარტო სამეზობლოში, თუნდაც რადრის ის რომ წინაკვირაში ეკონომისტმა გამოაქვეყნა საკმაოდ დიდი სტატია, როგორც საქართველოსზე, ასევე ბითვიური ჯგუფზე და ეკონომისტი განუხრელად საუბრობს იმაზე, რომ ჩვენი ქვეყანა არის ერთ-ერთი ინოვატორი ქვეყანა ამ კუთხით და მათ შორის ბითვიური არის კომპანია, რომელიც ახალ ინოვაციებს და ტექნოლოგიებს ქმნის და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ტრენდი რაც ჩვენ შენარჩუნებული გვაქვს, უფრო მეტად წარმატებული იქნება და უფრო მეტ ახალ სიახლეებს მოუტანს, როგორც ჩვენს ქვეყანას ასევე კრიპტოვალუტების ბაზარს. რა არის ის კრიპტოვალუტები, რომლის იმედიც უნდა გქონდეთ ბიტკოინის შემდეგ, იმიტომ რომ უკვე ჩვენ ეგრეთ წოდებულ wallet-ებში ადრე საერთოდ არ აინტერესებდათ ეს ბიტკოინის გარდა და ხშირად ხვდები ინტერაქტივებს, რომ აი რომელი კრიპტოვალუტის დამატებას ისურვებდით, ანუ გაჩნდა დამატებითი ინტერესი. რა არის ისეთი, ანუ ლიტკოინი ბევრია, ძნელია გარკვევა, არის ლიტკოინი, ზიქეში, არის დეში, არის არ ვიცი, ეთერუმი, კლასიკი და მეორე, ან ძნელია ერთ შეხედვით გაერკვა და ნუ კარგ დაბრუნებას განაპირობებს თუ წარმატების შემთხვევაში, მაგრამ შეიძლება ძალიან სარისკოც იყოს ბევრი ფულის დაფარვა. როგორ აიღონ ორიენტირი ადამიანები? ზოგადად მოთხოვნას და ასე ვთქვათ, თვითონ იმას თუ რომელიც ციფრული ვალუტა არის მნიშვნელოვანი განსაზღვრავს ბაზარი და რა თქმა უნდა ეს არის თავი და ბოლო ამ ურთიერთობების, რასაც ქვია ეკონომიკური ურთიერთობები და ფინანსები, ერთ-ერთი უმსხვილესი wallet კომპანია Bitstein-მა გააკეთა ახალი პლატფორმა, სადაც თავისუფლად შეუძლიათ ციფრული ვალუტების მომხმარებლებს და მათ შორის ინვესტორებს განახორციელონ რამდენიმე ციფრული ვალუტის ერთად შეძენა. ანუ ერთ wallet-ში ანუ როგორც წესი დღეს პირობითად Bitstamp-ი, თქვა კროკენი და ამ შემდეგ ყველა მსხვილი, ასე ვთქვათ, ბიტკოინის გადამცვლელი, ასე ვთქვათ, პოინტები ახორციელებენ ერთი კონკრეტული ვალუტის ყიდვას ან გაყიდვას. მაგალითად Bitstamp-ს ერთ-ერთ უმსხვილეს ევროპულ ლიცენზირებულ საფინანსო ინსტიტუტს არ აქვს სხვა ვალუტის ყიდვის საშუალება, მხოლოდ ბიტკოინს იყიდი და გაყიდით. Coinbase-ზეც იგივე სამი ეს არის. ძალიან შეზღუდულია, იგივე კროკენი, იგივე კოინი რო ავიღოთ დაახლოებით 10 პირველი უმსხვილესი ბიტკოინის exchange, ასე ვთქვათ, wallet-ი არც ერთი სხვა ვალუტა ფაქტიურად არ დომინირებს, არადა ეს არის უმსხვილესი ბიზნესი 45 მილიარდი დოლარიანი უკვე დღეს და მიუხედავად ამ უპირატესობისა და საკმაოდ დიდი მოგებისა, დიდი მომგებიან, ანუ საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, შემოსავლები აქვს ამ კომპანიებს, რატომღაც არ ამატებენ. Bitstein-ი არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, კიდე მსხვილი exchange wallet კომპანია, რომელმაც დაამატა სამი ვალუტა, უბრალოდ სამ ციფრულ ვალუტაზე ვაჭრობს, ის სულ ახალი ამბავია დაახლოებით ერთი კვირის წინ გააკეთეს მათ პრეზენტაცია. ეს არის ბიტკოინი, ეს არის ეთერიუმი, ეს არის Ripple და ეს არის თუ არ ვცდები Litecoin-ი. ანუ ყველაზე დიდი სამი მსხვილი ციფრული ვალუტა არის ციფრული ვალუტების მიმართულებით საერთო კაპიტალიზაცია როგორც ვთქვათ 80 მილიარდზე მეტი დოლარი არის. აქედან დაახლოებით 48%-49% არის ბიტკოინი, შემდეგ მოდის ეთერიუმი დაახლოებით არის 18 მილიარდი დოლარი და შემდეგ მოდის Ripple, რომელიც არის დაახლოებით 11 მილიარდი დოლარი, მერე მოდის Litecoin-ი. ანუ
პირველი 4 ან პირველი 3 ასე ვთქვათ მოთამაშე ცნობილია და უკვე უშუალოდ ეგ შეინდოლებებიც ამ კუთხით ვითარდებიან და ბიზნესის განცხადება ის რომ მას აქვს უკვე 3 პოზიციანი ციფრული ვალუტების გადამცვლელი wallet კომპანია ეს იმაზე მეტყველებს რომ თვითონ ბაზარმა ასე ვთქვათ გამოაშკარავა. რაც შეეხება უშუალოდ ფასის დინამიკას არის ერთი როცა უშუალოდ ეკონომიკები ერთვებიან ბიტკოინის და ბლოკჩეინის მიმართულებით და ეს ზრდის მოთხოვნას და ნდობას, უფრო ნდობას ვიდრე მოთხოვნას, უშუალოდ მოთხოვნის და დამოკიდებულია იმაზე, რამდენად მარტივად შეეძლებათ ადამიანებს ამის შეძენა. აი თქვა, ავიღოთ ოქროს მაგალითი და ბიტკოინის მაგალითი, რადგან საინტერესო. დღეს ნებისმიერ თქვათ ბაზრის მოთამაშეს როგორც ეკონომიკურ თქვათ როგორც ბიზნეს მიმართულებით ასევე მომხმარებლის თვალსაზრისით ოქროს ყიდვა შეუძლია როგორც მაღაზიაში ასევე ბირჟაზე ხო ან თუ აქვს ადამიანს პული ნებისმიერ ოქროს თქვათ რაღაც X რაოდენობას უპრობლემოდ შეიძლება აი დღეს რა ვიღოთ ჩვენ საქართველოში თუნდაც რამდენ ადამიანს აქვს იმის საშუალება რომ ბიტკოინი იყიდოს დამერწმუნეთ ეს არის დაახლოებით ერთი ალბათ მაქსიმუმ 20 ადამიანი, ვისაც გავლილია KYC, ანუ იდენტიფიცირება თავიდან ბოლომდე რომელიმე მსხვილ ევროპულ exchange გადამცველ კომპანიაში, თქვა ჩემი ასე ვთქვათ იდენტიფიცირება ხდებოდა 2 დღის განმავლობაში, რომ თქვა რამდენად ადეკვატური ვიყავი, რამდენად ასე ვთქვათ, სუფთა ასე ვთქვათ ბიზნეს წარსული მქონდა, იქიდან გამომდინარე რომ მე ვთქვათ ამ ბიტკოინის ასე ვთქვათ მოხმარების შედეგად მიღებულ ასე ვთქვათ ან გადახურდებულ ფულს გამოვიყენებ სხვა მიმართულებით 2 დღის განმავლობაში ხდებოდა ამის ანალიზი და 2 დღის შემდეგ მომწეს უფლება რომ გამეხსნა ბიზნესში ანგარიში ეს არის ანუ რამდენად ხელმისაწვდომი არის დღეს ჩვეულებრივი მოხმარებლისთვის და ჩვეულებრივი ბიზნეს სუბიექტებისთვის რომ მოხდეს უშუალოდ ანუ რამდენად ცნობადი არის ბიტკოინი დღეს და ციფრული ვალუტები გეტყვით რა კოეფიციენტი არის ძალიან დაბალი ფაქტიურად ეს არის ასე ვთქვათ დაახლოებით ბაზრის 20%, ვისაც შეუძლია რომ ამაზე ცოტა განახორციელოს და ის რომ ხდება ამდაგვარი რამ რომ პირველი wallet კომპანიები ამატებენ ახალ ციფრულ ვალუტებს, ის რაც ბაზარზე დომინირებს და პლუს ამას კიდე ამდაგვარი კომპანიები საკმაოდ სიფრთხილით ეპრობიან ახალი მომხმარებლებს ანუ კასტომერების აყვანას, იმიტომ რომ მათზე დიდი რისკია რომ მათ რაიმე ასე ვთქვათ, ანუ KYC ის რომ იცნობდეს შენს კლიენტს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს ამ ბაზარზე, იმიტომ რომ ეს ბაზარი თავიდან ბოლომდე აგებულია ნდობაზე, ტრასტზე და ის რომ ხვალე იქნება ეს ხელმისაწვდომი პირდაპირ პროპორციულად იქნება განსაზღვრელი ციფრული ვალუტების ფასის, იმიტომ რომ ვთქვათ მოთხოვნა ეს არის ანიდაბანი ვთქვათ ეკონომიკური ურთიერთობების და მათ შორის რა თქმა უნდა საბაზრო ეკონომიკის დარწმუნებული ვარ, რომ ცნობადობა გაზდის განუხრელად ციფრული ვალუტების ფასზე ეს გარდაუვალი იქნება, იმიტომ რომ 80 მილიარდიანი კაპიტალიზაცია ციფრული ვალუტების დარწმუნებული ვარ, რომ ოქროს სამიმართებაში თითქმის 1%-ია და ზოგადად საომავლო პერსპექტივებთან მიმართებაში არაფერია საერთოდ, ანუ ეს არის რაღაც ჩანასახოვანი ემბრიონი, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს ესეთი ამორფული ფორმით და რომელიც ცდილობს თავის დამკვიდრებას და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ რომ შევხვდებით დაახლოებით 1 წლის თავზე, აბსოლუტურად სხვა გეოგრაფია ექნება ციფრულ ვალუტებს, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ის ციფრული ვალუტები, რომლებიც არსებობენ, უფრო მყარად იქნებიან ბაზარზე და კიდე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ კუთხით არის ის რომ რა პლატფორმაზე იწარმოება და როგორია ამ ვალუტის შინაარსი, ანუ თუ ის არის დეცენტრალიზებული ეს ვალუტა არის ციფრული ვალუტა კარგი კარტონათითლება თუ არის ცენტრალიზებული მაგალითად ეგეთი არის თუ არ ვწდები OneCoin-ი, ნუ ფასთან მიმართებაში ძალიან ასე ვთქვათ, ხისტია და მაინც ესეთი ასე ვთქვათ, მყარად ვთქვათ, მზარდი დინამიკა არ აქვს, არ უნდა იყოს დეცენტრალიზებული და პლატფორმა რა პლატფორმაზე იწარმოება, თუნდაც ის რომ ეთერიუმი იწარმოება ბლოკჩეინზე და ეთერიუმის კაპიტალიზაცია არის თითქმის უკვე ნახევარი ბიტკოინის კაპიტალიზაციას, $2 და ახლა დღეს 260 $260 ეს იმაზე რამდენად თქვათ ეთერიუმი არის ის ვალუტა რომელიც კონკურენტი იქნება ბიტკოინის ამას რო გვაჩვენებს და მე მგონია რომ ასე ვთქვათ ამ კუთხით მაინც და მაინც ოპტიმისტურ განცხადებებს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ უფრო მეტი ინფორმაცია მაქვს ამაზე, მაგრამ ის რომ თვითონ ამ ციფრული ვალუტის კონცეფტი არის ბლოკჩეინი ეს უკვე იმაზე მეტყველებს რომ ამ ვალუტის მიმართ ნდობა რომ არის საკმაოდ მაღალი და ფასზე ასე ვთქვათ
განუხრელად მოთხოვნა იზრდება და რა თქმა უნდა მისი კაპიტალიზაცია საკმაოდ მაღალია უკვე თითქმის 20 მილიარდი დოლარი. მადლობა რემი, საინტერესო ეთერის ტრადიციულად 10 საათით სრულდება, ჩვენ გავალთ ახლა მოკლე პაუზაზე, შესრულდა უკვე. და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, დარჩით TV პირველზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. 1959 წლის 9 ივნის ხანძარმა რუსთაველის თეატრის შენობა გაანადგურა. გადარჩა მხოლოდ რუსთაველის პროსპექტზე გამომავალი მთავარი ფასადი. თეატრის შენობა ერთ წელიწადში აღადგინეს 80-იან წლებში კი შენობის კომპლექსური რეკონსტრუქცია მოხდა. სარესტავრაციო საქმეს სათავეში არქიტექტორი ოთარ ნახუცრიშვილი ჩაუდგა. თეატრის ფასადმა პირვანდელი სახე დაიბრუნა. მხატვარ რესტავრატორ ამირან გოგლიზის ხელმძღვანელობით აღდგა მოხატულობა ქიმერიონის კედლებზეც. შენობა, რომელშიც ამჟამად რუსთაველის თეატრია განლაგებული, 1898-1901 წლებში აშენდა არტისტო საზოგადოებისთვის. პროექტის ავტორები თბილისში მოღვაწე არქიტექტორები კორნელი ტატისჩევი და ალექსანდრე შიმკევიჩი იყვნენ. 1872 წლის 9 ივნის ყვარელში კოტე მარჯანიშვილი დაიბადა. განათლება თბილისის პირველ გიმნაზიაში მიიღო, სადაც ხშირად მონაწილეობდა სასკოლო წარმოდგენებში. კოტეს მსახიობობას არავინ ურჩევდა, თუმცა ის უზომოდ შეყვარებული იყო ამ სფეროზე. ყვარელში თეატრალურ წარმოდგენებს ხშირად აწყობდა. თავად იყო რეჟისორი, მსახიობი, მხატვარი, აკეთებდა დეკორაციებს, აგებდა სცენებს. კოტე მარჯანიშვილის სამსახიობო დებიუტი 22 წლის ასაკში ქუთაისის თეატრში შედგა. იმავე წელს თბილისელი მაყურებლის წინაშე ერეკლეს მეფის როლით წარსდგა. კოტეს უკანასკნელი როლი ქართულ სცენაზე იყო სპექტაკლში ბოშა ქალის სანტა. ამის შემდეგ ხელოვანი სარეჟისორო მოღვაწეობას იწყებს. მოწვევებს ხარკოვის, კიევისა და ოდესის თეატრებიდან იხებს. კლასიკურ და თანამედროვე პიესებს საუკეთესოდ დგამს და პერსპექტიული ნიჭიერი რეჟისორის სახელს იხვეჭს. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. გვიყურებს TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. საუბრობთ კიდევ ერთ საინტერესო ამბავზე და თანაც წარმატებაზე. საქართველოს კიბერუსაფრთხოების მეცნიერების გუნდმა შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის და უკრაინაში მეცნიერების ტექნოლოგიების ცენტრის მიერ ორგანიზებულ ერთობლივ საგრანტო კონკურსში გამარჯვება მოიპოვა. ამ პროექტის თემა კი გახლავთ კიბერუსაფრთხოება, თავად პროექტის სათაურიც ასე ჟღერს, ელექტრონული ხელმოწერები პოსტკვანტური ომისათვის. საქართველოსთან პროექტში ჩართული იყო საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის ორი პროფესორი, პროექტის ხელმძღვანელი ავთანდილ გაგნიძე და კვლევითი გუნდის კიბერუსაფრთხოების ექსპერტი პროფესორი მაქსიმიავიჩი, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის ლექტორი, ასევე კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი გიორგი იაშვილი. მოკლედ ამ შემადგენლობით ვართ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა ის რომ პროფესორი ნიკო ინასარიძე თუ არ ვთქვი. კი, რომელიც ამ გუნდის წევრი იყო ასევე. თავად სახელი ისეთი არის, ცოტა შიშსაც იწვევს გაუგებრობასთან ერთად. რა შეეხებოდა თავად ეს კონფერენცია და რა იყო ის პროექტი, რომელთაც წარმატებას მიაღწევთ? დავიწყოთ. საერთოდ ხო სახელი ცოტა ისეთია, რომელიც შეიძლება, მაგრამ სახელი სწორი სახელია ნამდვილად. საქმე იმაშია, რომ ალბათ გადაჭარბებაზე, როცა ვლაპარაკობთ უსაფრთხოებაზე, ზოგადად გლობალურ უსაფრთხოებაზე, გადაჭარბებით ლაპარაკი ალბათ შეუძლებელია, იმიტომ რომ უსაფრთხოება საერთოდ ყველაფერს მოიცავს, მათ შორის ძალიან ბევრი ასპექტია და ერთ-ერთი ასპექტი, რომელიც ჩვენ ყველაზე უფრო გვაინტერესებდა, ეს იყო ინფორმაციული უსაფრთხოება. ანუ როგორ უნდა იყოს ინფორმაცია დაცული. ეხლა ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც გადაიცემა, გამოიყენება, ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ ეს იყოს დაცული. ჩვენი პირადი ინფორმაცია უნდა იყოს დაცული. ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ვცვლით ფირმებს შორის, ან კორპორაციებს შორის, ისაც უნდა იყოს დაცული და ის, რაც ჩვენ თემას შეეხებოდა, ეს არის სახელმწიფო ინფორმაცია, რომელიც არის ოპერატიული ან სტრატეგიული ინფორმაცია, რომელიც საჭიროა, რომ გაცნობა მოხდეს, იმისაც, რომ კოორდინაცია მოხდეს ქმედებების, აქედან გამომდინარე, ეს უნდა იყოს დაცული. რა შემდგომარეობდა პროექტი, რა იყო ამ დაცულობის განსაზღვრელი სიახლე ან თქვათ ის კონცეფცია, რომელიც თქვენ გქონდათ წარმოდგენილი კონფერენციაზე? კონფერენცია არის საგრანტო კონკურსი, სადაც ჩვენ წარვაგდით ჩვენი წინადადება, კვლევის წინადადება. საქმე იმაშია, რომ როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ, რომ ინფორმაცია უნდა იყოს დაცული, ერთ-ერთი ამის საშუალება ეს არის, რომ ინფორმაცია უნდა გახსნას მხოლოდ იმან, ვისთვისაც ის განკუთვნილია. ანუ ელექტრონული ხელმოწერების პრინციპი არსებობს. ეს ელექტრონული ხელმოწერა არ არის ის ხელმოწერა, რომელიც უბრალოდ თქვათ PDF ფაილით გააკეთეთ, რაღაც ეს არის სხვა რაღაცა. ნებისმიერი ელექტრონული
ხელმოწერის გატეხვა საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ როდესაც შევლაპარაკოთ, რომ ჩვენ გვინდა შევქმნათ ისეთი ელექტრონული ხელმოწერა, რომელიც იქნება მდგრადი შეტევების მიმართ. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ნებისმიერი ელექტრონული ხელმოწერა საბოლოო ჯამში გატყდება, მაგრამ თუ ეს არის ოპერატიული ინფორმაცია, მაშინ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ეს არ უნდა გატყდეს სწრაფად. და თუ ის გატყდება ერთი თვის მერე, ამას აღარ იქნება არავითარი მნიშვნელობა. ანუ ჩვენ გვინდა და ჩვენი მიზანი არის ის, რომ ჩვენ შევქმნათ ისეთი ელექტრონული ხელმოწერის სისტემა, ანუ გავაუმჯობესოთ, ეს პრინციპები საერთოდ ერთი და იგივეა ხოლმე, მაგრამ ჩვენ გვინდა ისეთი ელექტრონული ხელმოწერის სისტემა შევქმნათ, რომელიც იქნება მდგრადი შეტევების მიმართ. და განსაკუთრებით ეს რატო არის ახლა აქტუალური, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ძალიან სწრაფად ვითარდება ტექნოლოგიები, ძალიან სწრაფად. ამიტომ ძალიან შორს აღარ არის ის დრო, როდესაც შემოვაყოს კვანტური კომპიუტერები, რომელიც იქნება ძალიან სწრაფი და ნებისმიერი დამცავი სისტემა, რომელიც ახლა არსებობს და რომელიც ნებისმიერი ელექტრონული ხელმოწერა, რომელიც ახლა არსებობს და იცვლება ძლიერად და კარგად დაცულად, ისინი აღარც ერთი აღარ იქნება დაცული. აი, რამდენი ხანში წინასწარმეტყველებთ, რომ ეგრეთ quantum computing-ი, რომელიც უკვე პირველი პირები საუბრობენ, პროტოტიპები უკვე პრინციპში არის. არ არის გაცხადებული. სამხმარებლო ისე იმდენად სწრაფად ვითარდება ყველაფერი, რომ სამხმარებლო ბაზარზე ძალიან სწრაფად გამოვა ეს ყველაფერი. რა შეეხება ელექტრონულ ხელმოწერებს, რაში, ანუ ბაზრისთვის რატო არის მნიშვნელოვანი? ბაზრისთვის. ანუ რა სფეროები იყენებენ ამას, რომელი კომერციული სფეროები? ანუ ელექტრონული ხელმოწერა საქართველოში საკმაოდ გამოყენებადია, მაგალითად ავიღოთ ჩვენი ID ბარათები. და ხელმოწერების გატეხვა არის საკმაოდ პრობლემური ომის დროს, იმიტომ რომ ჰაკერ შეიძლება ნებისმიერი საბუთის გაყალბება. და დღესდღეობით უკვე ჩვენ ველოდებით, რომ მალე გამოვა კვანტური კომპიუტერები მასობრივად. ჩვენ ამ მიმართულებით დავიწყეთ მუშაობა იმის შემდეგ, რაც Google-მა და Wave-მა მოაწერეს კონტრაქტს ხელი იმის თაობაზე, რომ აპირებენ კვანტური კომპიუტერების გამოშვებას. ჩვენ უკვე მუშაობთ 2 წლის განმავლობაში მსგავს პროექტზე საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში, რომელსაც ეწოდება პოსტკვანტური კრიპტოსისტემები, ანუ რომლის მიზანი არის ესეთი კრიპტოსისტემების შემუშავება, რომელიც იქნება მდგრადი კვანტური კომპიუტერების შეტევების წინააღმდეგ. ანუ ინფორმაციის დაცვის მათემატიკურ მეთოდებს. მათემატიკური არა, პროგრამული ყველანაირი რა, ასეთი ყველაფერი კომბინირებულია, ასე მარტივად ასე არ არის. პირველ რიგში, ანუ თავისთავად ხო, ჩვენ ვქმნით მათემატიკურ მოდელს და მე უკვე ვაკეთებთ ამ სქემის რეალიზაციას პროგრამულ ენების საშუალებით. აკები, რამდენად ხელმისაწვდომი არის და რამდენად შეიძლება რომ ეს ან ჩვეულებრივმა ადამიანებმა გულისხმობ იმ ადამიანებმა, რომლებიც თქვათ მხოლოდ იყენებენ მეილს, მოიხმარებენ მხოლოდ საოფისე პროგრამებს და ასე შემდეგ, იყოს ხელმისაწვდომი და საჭიროება რამდენად დგას ამ ყველაფრის? ეს პრინციპი იქნება პრინციპში მნიშვნელოვანი ყველასათვის, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს ძალიან მალე იგივე როგორც ბატონო მაქსიმ აბზანა, იგივე ჩვენი ID ბარათის მაგალითზე გამოიყენება ხელმოწერები, შესაბამისად ეს იმდენად სწრაფად განვითარებადი ამბავია, რომ თანდათან იმდენად შემოახმარებაში, რომ ნებისმიერი უბრალო ადამიანისთვის ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან უნდა იყოს დაცული ჩვენი პირადი ინფორმაცია. და ამისთვის არ იქნება საჭირო, თქვათ, ტექნიკური უზრუნველყოფის განსაკუთრებული მახასიათებლები და ასე შემდეგ. კი ბატონო. თვითონ უნივერსიტეტში სწავლების პროცესიც გითხოვთ 2 წელია მიმდინარეობს ამაზე სამუშაოები. შემდეგი ეტაპი როდესთვის არის და სტუდენტებისათვის რამდენად არის ეს ღია, რომ ამ სამუშაოებში იყვნენ ჩართულები და იყვნენ ისინი მონაწილეები ამ ყველაფრის? ну რეალურად ეს თანდათან იგეგმება, ამჟამად არის მუშაობები ანუ საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში ლაბორატორიის დონეზე და შემდგომ ეტაპებზე უკვე იგეგმება, რომ უფრო და უფრო მასიურად ჩავთოთ ხალხი ამ პროცესში. ну პირველ რიგში ტრეინინგის გატარებით და შემდეგ უკვე. და ახლა რა ეტაპები გაქვთ გასასროლი იმისთვის, რომ ეს პროგრამული უზრუნველყოფა იყოს უკვე მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი პროექტი? ანუ რამოდენიმე თვის წინ ჩვენ უკვე გავაკეთეთ საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში სემინარი, სადაც ჩვენ ვაჩვენეთ ჩვენი შედეგები. ამ სემინარს კომერციულ თვალსაზრისით რო შევხედოთ, როდესთვის გეგმავთ რომ ეს გრანტზე წარდგენა ამ დროს უკვე ქონდათ გაკეთებული? ეგ ვიძახი წინა პროექტი. პოსტკვანტური კრიპტოსისტემები, რაც არის რეალურად ამ პროექტის დასაწყისი. ანუ ამ გრანტს არავინ არ მოგცემდა, რომ წინა პროექტი არ ქონოდა საკმაოდ სერიოზული შედეგები და
ეს ამ გრანტის ხანგრძლივობა არის 2 წელი და მეორე წლიდან ჩვენ უკვე უნდა შევთავაზოთ ახალი ელექტრონული ხელმოწერა, რომელიც იქნება მდგრადი და რომელიც იქნება ეფექტური და მდგრადი კვანტური კომპიუტერების შეტევების მიმართ და ამის მერე პროექტის დასრულებამდე ჩვენ უნდა მოვახდინოთ მაგის რეალიზაცია, ანუ რეალურად როგორ ხდება ეგ, როცა ხდება ახალი სისტემის შემუშავება ამის გამოყენება ბაზარში შეუძლებელია. პირველ რიგში ეგ სანამ იქცევა სტანდარტად, ხდება პაბლიკი, ანუ მისაწვდომი ადამიანის საჯარო ხდება და ექსპერტები ამოწმებენ. ანუ მაგალითად ვინც დღესდღეობით ესეთ სისტემებს ჩვენ ვამოწმებთ. ჩვენც ვამოწმებთ და თუ რაღაც ხო vulnerabilities ვხედავთ, ანუ რამე პრობლემას ვხედავთ, ეგრევე ან სტადიად ვეჭდავთ, ან იმას მიმართავთ და ვეუბნებით. ბაზარზე კონკურენტები ვინ არიან ელექტრონულ ხელმოწერებში, ბევრი ტექნოლოგიური კომპანია ინტერესდება ამით, მათ შორის უდიდესი კომპანიები. თქვენ ერთის მხრივ სამეცნიერო მიზნები გაქვთ, მაინც უნივერსიტეტი ხართ, მაგრამ ეს ის სფეროა, რომლის კომერციალიზაცია წარმატების შემთხვევაში წარმოუდგენელია, ამიტომ გისვათ ამ კითხვას. სავარაუდოდ ხო წარმოუდგენელია რატომ? ბატონო? წარმოუდგენელია რატომ? წარმოუდგენელია რა ხო? შეუძლებელია რომ ხელმოწერის სისტემა, ანუ ესეთი კარგი პროდუქტი არსებობდეს და არ მოხდეს იმის კომერციალიზაცია. რეალურად ჩვენ მუშაობთ პოსტკვანტურ კრიპტოგრაფიაზე საქართველოში. ამ მიმართულებით არავინ არ მუშაობს. არა, საქართველოში არა, ტექნოლოგიებზე საუბარი საქართველოს უკვე საზღვრებია. კი, სოფლიოშიც მუშაობს ესე ვთქვათ 10 ადამიანამდე ალბათ, ამათ შორის არიან სოფლიო წამყვანი კრიპტოგრაფიის ექსპერტები, ესეთები როგორც ჯონატან კაცი, დენ ბონეხი, ვენშტეინიდან, ჩვენ სხვათა შორის გვაქვს იმათთან მიმოწერან, ვაზიარებთ იმათთან შედეგებს და რაც არის საკმაოდ საინტერესო, ვიღებთ მაგათგან ფიდბექებსაც. გასაგებია, სამწუხაროდ დრო გვეწურება და ბოლოს ძალიან მოკლედ. არის თუ არა ამ თემასთან დაკავშირებით, თუ რაიმე კონტაქტი იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრთან და რამდენად არის დაენგეჯმენტებული როგორ გითხრათ, იცით რა გასაგებია გასაგებია უკვე ჩემთვის. არა, საერთოდ მე ერთი რამე უნდა აღვნიშნო, რომ ბოლო დროს საკმაოდ დიდი ყურადღება ექცევა საერთოდ ინფორმაციულ ზოგადად თემას ექცევა ყურადღება. ეხლა რო ვთქვათ, რომ ძალიან დიდი კონტაქტები გვაქვს, ჯერ არა, ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ სემინარზე ისინი ეწრებოდნენ თქვათ მოისმინეს ის რაც ვაკეთებთ რაღაცა, მაგრამ იცით რა არის ანალოგიური რაღაცა, თქვათ რაც მაქსმა თქვა, რომ ჯერ ეს პროდუქტები რასაც ქმნით და ჯერ თქვათ რაღაც პირველ ეტაპზე ვართ, ეს ამათ ყველაფერმა ჯერ უნდა გაიარონ საკმაოდ დიდი გამოცდა. აქედან გამომდინარე თუ ვინმე თქვათ სახელმწიფო სტრუქტურებიდან ამით დაინტერესდებიან და თქვათ ჩვენთან თანამშრომლობენ, ჩვენ პირიქით მივესალმებით, იმიტომ რომ თulit რომ ეს არ არის თქვენ რო ახსენეთ კომერციალიზაცია, პირველ რიგში მთავარი მომხმარებელი აქ είναι კორპორაციები. ბანკები და უზარმაზარი თუნდაც იქიდან გამომდინარე. აი, კიბერუსაფრთხოების თემაზეც დამჭა კიდე ბევრი სასაუბრო, მაგრამ მაგაზე სხვა ეთერში რა. თემიჩონია უფრო დაალაგებულად, რომ არ ვჩქარობდეთ. მადლობა ავთან დილაგნიძეს, რომელიც ამ პროექტის ხელმძღვანელი გახლავთ, სადიო მკვლევარიც არის, მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი მაქსიმ იავიჩი, უსაფრთხოების ექსპერტი, ასევე მკვლევარი და მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი და მადლობელი ვარ თუნდაც იმ მცირედი, მაგრამ მაინც მონაწილეობისთვის გიორგი იაშვილის, რომელიც კიბერუსაფრთხოების სპეციალისტია და პროექტში არის ასევე ჩართული. ახლა ანა შენი შემდეგი სიუჟეტის წარდგენის დროა, რომელსაც ექსპო ჯორჯიადან მარიამ ადამიანს შემოგვერდება. პრინციპში საქმიანილის მაყურებელმა დილითვე გაიგო, რომ Wine Expo 2017 იხსნება. მარიამ, რა პროცესი არის, როგორც ვიცი, ახლა სამზადისის ბოლო ეტაპი უნდა იყოს და რა ხდება დღეს ექსპო ჯორჯიაში? დილა მშვიდობის, ანა, Wine Expo ჯორჯია ეს არის ერთადერთი საერთაშორისო სავაჭრო გამოფენა საქართველოში, რომელიც ფოკუსირებული არის ღვინოზე, ალკოჰოლურ სასმელებზე და აღნიშნულ სფეროში მოღვაწე ადამიანების მომსახურებაზე. თუმცა გარდა სავაჭრო გამოფენის აღონიჭების პარალელურად დაგეგმილი არის კონკურსი და ასევე ბიზნეს ფორუმი, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთგვარი პლატფორმა სფეროში მოღვაწე ადამიანებისათვის, რომ განავითარონ საკუთარი ბიზნესი, პოპულარიზაცია მოახდინონ მისი როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთ და ასევე გაზარდონ საკუთარი შემოსავალი, რაც
რაც შეეხება უშუალოდ ღონისძიებას, მისი ორგანიზატორი ეს არის რიგით მეათე საერთაშორისო გამოფენა, რომლის ორგანიზატორიც ტრადიციულად საგამოფენო ცენტრი ექსპო ჯორჯია არის, ხოლო მისი მხარდამჭერები ღვინის ეროვნული სააგენტო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ჩეკინ ჯორჯია. რაც შეეხება დამსწრე სტუმრებს, ჩამოსული არის 4000-მდე სტუმარი, ხოლო კომპანიებიდან 80 კომპანია იღებს როგორც ქართული ასევე უცხოური მონაწილეობას. ჩვენ ხა პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვერთდეს უშუალოდ ორგანიზატორი ექსპო ჯორჯიას პროდუქტების ხელმძღვანელი და მენეჯერი დილა მშვიდობისა. დიკა, უფრო კონკრეტულად რომ გქონდეთ, ჩვენ ახლა კადრშიც ხედავთ ჩვენს ზურგს უკან რომ მიმდინარეობს კონკურსი. რაც გულისხმობს ეს კონკურსი, ვინ იღებს მონაწილეობას, ვინ აფასებს და რატომ არის მნიშვნელოვანი? კონკურსი უკვე ტარდება მე-9-თ, ჩვენ ტრადიციული პროექტია და ტარდება ყოველთვის ღვინისა და ალკოჰოლურის გამოფენების პარალელურად. ღვინოებს აფასებენ საერთაშორისო ენმოგთა ჯგუფი, ცნობილი ჟურნალისტებისა და ღვინის სპეციალისტების შემადგენლობით. წელს მონაწილეობს დაახლოებით 40-მდე კომპანია, წარდგენილი არის 164 ღვინის ნიმუში, რომელთა გამარჯვებულები გამოქვეყნდება ხვალ, გამოვლინდება უпростоრად ხვალ დაჯილდოებაზე საღამოს. რაც შეეხება უშუალოდ გამოფენას, რომელიც მე-10-ით ტარდება უკვე საქართველოში და არის ერთადერთი საერთაშორისო გამოფენა, რის განსხვავდება წლების განმავლობაში, ანუ ჩატარებული გამოფენებისაგან და რით იქნება განსხვავებული წელს. ძალიან ბევრი ახალი კომპანია აღებულობს მონაწილეობას, ანუ არიან ისინი, რომელსაც ქართულები უკვე კარგად იცნობენ, მსხვილი ღვინის კომპანიები და ასევე არის ახალი საოჯახო მარნები, ქვერის წარმოებელი კომპანიები, არის ტექნოლოგიური ხაზები, რომლებიც საქართველოს პირველად არიან ჩამოსულები და ძალიან საინტერესო იქნება თუ დაათვალიერებენ ღვინის პროფესიონალები და ამ დარგში მომუშავე კომპანიები. რამდენად ეხმარება იგივე გამოფენა და კონკურსიც სფეროში მოღვაწე ადამიანს საკუთარი ბიზნესის განვითარებაში? რამდენად მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება, რომელიც უკვე მე-10-ით ტარდება საქართველოში? გამოფენა ხელს უწყობს ქართული ღვინის პოპულარიზაციას, ასევე ძალიან ბევრი სტუმარი ჩამოდის საქართველოში და საქმიანი შეხვედრები იმართება, ასე რომ მე-10-ით ტარდება და ყოველწელს უფრო მეტი განთვალიერებელი და მეტი კომპანია ღებულობს მონაწილეობას. დიდი მადლობა, ჩვენთან ერთად იმყოფებოდა ექსპო ჯორჯიას პროდუქტების განვითარების მენეჯერი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ექსპო ჯორჯიაში ღვინის ვაინ ექსპო ჯორჯია უკვე 11 საათზე დაიწყება, ხოლო კონკურსი დაწყებული არის, გამარჯვებულები ხვალ გამოვლინდება და ხოლო გამოფენაზე დამსწრებ მსურველებს 3 დღის განმავლობაში ეძლევათ შესაძლებლობა, რომ დაათვალიერონ, შეიძინონ და ნახონ ქართული პროდუქცია. მარიამ ადამიას, უბრალოდ დანაიტმის მადლობას. მადლობა მარიამ ადამიას, რეკლამას უნდა გავიდეთ და რამდენიმე წუთში დაბრუნდებით. ჩეხმა და სლოვაკმა ბიზნესმენებმა $15 მილიონ მოცულობის საინვესტიციო პროექტი განახორციელეს. კომპანია L&Air-ის პირველი პროექტი სასტუმრო ლაგუნა შეკვეთილთან უკვე გახსნილია და საინვესტიციო პროექტში სწორედ $15 მილიონი ინვესტიცია განხორციელებული. ლევან შერაზადიშვილს მასპინძლობთ L&Air-ის დამფუძნებელ საქმიანი დილაში. მოგესალმებით ბატონო ლევან, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. საკმაოდ ვრცელი პროექტია და პირველი პროექტის გახსნა არ ნიშნავს მის დასრულებას. ჯერ პირველი პროექტის შესახებ მინდა რომ მომიყვეთ, რას მოიცავს ის, როგორც ვიცი, ერთობლივად რამდენიმე ფუნქციის შემათავსებელი კომპლექსია. დიახ. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. მინდა გითხრათ, რომ 2004 წლიდან ვარ სლოვაკეთის მოქალაქე. მთელი ამ ხნის განმავლობაში ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ საქართველოში რაღაც წამომეწყობოს ბიზნესი გამეხორციელებინა. ეს ალბათ ყველა ემიგრანტის ოცნებაა და ნაწილობრივ ზოგი ვისრულებთ, ზოგი ვერ ვისრულებთ. და მოხდა ისე, რომ გარკვეული ჯგუფთან ერთად ჩემი მეგობრებისა 2014 წელს გადავწყვიტეთ ჩამოსვლა და ზუსტად მაშინ ჩაეყარა საფუძველი შეკვეთილის პროექტს. აქედან გამომდინარე, ეს შეკვეთილის პროექტი დაახლოებით მე-13 წელია შენდება. მაქსიმალურად გვინდოდა რომ დაგვეცვა ხარისხი, მაქსიმალურად გვინდოდა რომ ყოფილიყო. ავარჩიეთ რატო ახლა მაგასაც გეტყვით. ძალიან სპონტანურად მოხდა ეს ყველაფერი. ჩასული ვიყავით ბათუმში, ქობულეთში. შემდეგ დავათვალიერეთ, შემთხვევით ჩემი მეგობარი ცხოვრობს შეკვეთილში, მასთან ვიყავით მიწვეულები, დავათვალიერეთ გარშემო და ვნახეთ საკონცერტო დარბაზი და ძალიან მაღალი დონის შენებაში არსებული ინფრასტრუქტურის რომ მიდიოდა ტემპი ამან გიბიძგდა. ჩვენ ვართ დაახლოებით 1 კილომეტრში საკონცერტო დარბაზიდან და მოგეხსენებათ, რომ საკონცერტო დარბაზი საკმაოდ მაღალი დონისაა, ესე რომ შეიძლება ბევრი ევროპის ბევრი ქვეყნები კიდევაც ნატრულობდნენ მსგავს დარბაზზე. იქიდან სულ რამოდენიმე მეტრშია კიდე აშენებული ძალიან მაღალი დონის სასტუმრო და რატომღაც ჩემმა პარტნიორებმა რო ვთქვა, რომ პირადად ჩემი აზრი იყო, რომ დამეწყო შეკვეთილში
ამას ვერ ვიტყვი. ჩემო პარტნიორებმა გადაწყვიტეს მე გამომდინარე იქიდან იქ არის ძალიან საინტერესო ქვიშა, რომელიც ჩვენ მაგნიტური ქვიშა, რომელიც ჩვენ წაღებული გვქონდა ევროპულ ლაბორატორიაში შევამოწმეთ და ქვიშაში აღმოჩნდა 83% ქვიშა შეიცავს მაგნიტურ შენაერთებს, რომელიც ძალიან საინტერესოა ადამიანის ჯანმრთელობისათვის და ძალიან მარგებელია. სახლების მინერალები და ეს კვებავი მინერალები სასწაულ ენერგიას აძლევს ადამიანს და სახსრებისთვის არის გადასარევი. კი, ასე რომ მთელი ეგ ტერიტორია, მთელი გურიის ეგრეთ წოდებული პლაჟი, თუ შეიძლება ესე ითქვას, ურეკის განსხვავებული კლიმატური პირობებითაც, რომელიც ხშირად უკეთესია ვიდრე აჭარაშიც. დიახ, სხვათა შორის ბოდიში დაასრულეთ და სხვათა შორის გეტყვით, რომ შავი ზღვის სანაპიროებზე მსგავსი ქვიშა არსად არ არის. გადაწყვეტეთ ურეკი გრიგოლითია. აი ამ ყველა პირობის გათვალისწინებით, რომ კომპლექსი, რომელიც აშენდებოდა, ყოფილიყო როგორც სასტუმრო, ასევე სასტუმრობინები. აი ეს კონცეფცია საიდან წამოვიდა და ვიზია არის გათვლილი, ესეც მათ შორის სტუმრებზე, რომლებიც თქვა შესაძლოა, თუმცა იმ ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე, რაც შეკვეთილში არსებობს, იყოს ინტერესი? კი, რა თქმა უნდა და გამოიხატა ძალიან დიდი ინტერესი. დღეს არსებობს მონაპარაკებები ევროპის მოქალაქეებთან და ძალიან დიდი ინტერესია გამოხატული იმისა, რომ ისინი აქ შეიძენენ აპარტამენტებს და მე ჩვენ გვექნება ესეთი სისტემა, იქ გაიხსნება რეცეფცია, ადამიანი რომელიც იქ შეიძენს აპარტამენტს მომსახურებით, გარკვეულ პროცენტს რა თქმა უნდა მომსახურებისას გადაიხდის და არჩენ შემოსავალს თვითონ მიიღებს. აპარტამენტის სისტემა. ეს არის დაახლოებით დაბრუნების მხრივ შევხედოთ თანხისა დაახლოებით 6-7 წლიანი მაქსიმუმ 7 წლიანი ინვესტიციის დაბრუნებისა და პლუს ამას ქონება დარჩება რა თქმა უნდა. აი შეფარდება რომ ავიღოთ ბათუმში ანალოგიური ფართის ქონებასთან შედარებით, რამდენად იაფი გამოდის ამ შემთხვევაში უკვე ადგილმდებარეობიდან გამომდინარე. შეიძლება განსხვავება $200-300 კვადრატული. მაინც და მაინც რო ვთქვათ რომ იაფია, იმიტომ რომ შეკვეთილი არ არის იაფი, საკმარისად ხარისხი იძლება იმ ხარისხი იმ მიზეზით, რაც ბატონი ლევანი საუბრობს, არა თუ გარშემო, აი თუნდაც კილომეტრის პერიმეტრში ან რადიუსზე პირდაპირ გეუნებით, აი ურეკს გაცდით, შეკვეთილსაც რო გაცდით, ან პირიქით გრიგოლეთი მალთაყვის, იქ ვითარდება უკვე აი ამ სხვადასხვა მიზეზების გამო ეს სხვადასხვა ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია ადგილობრივ მუნიციპალიტეტმა, შემოვიდა კომუნიკაციები, რომელიც არ იყო. ჩვენ როცა დავიწყეთ და ჩვენ უფრო სხვანაირად გვქონდა გათვლილი ამ ყველაფრის დალაგება, რომელიც ძალიან დიდ ხარჯებთანაც იყო დაკავშირებული. თქვენი ინვესტიცია 15 მილიონი, ხო, ბატონო? 15 მილიონია გათვლილი 4 დასასვენებელ კომპლექსზე და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ახლა არა მარტო ზაფხულის სეზონი გამოვიყენოთ, არამედ ზამთრისაც, იმიტომ რომ თქვათ რო ავიღოთ იგივე პოლონეთი, ჩეხეთი, სლოვაკეთი საკმაოდ ცივი ზამთარია. და მაგრამ ნებისმიერი შვილი, თქვათ, რომელიც ცდილობს რომ მშობელი გააგზავნოს და არ იყოს -20-25 გრადუსში, არამედ იყოს +10-ში. ჩვენ ვეცდებით ეს ქვიშა გავაცხელოთ, სპეციალური ვანები მოვუწყოთ, საუნები, ბარები, რაღაცები და მიწა ხელა გამოვიდა ბატონო, მთელი ფართობი, რაზეც ეს 4 კომპლექსი. მთელი ფართობი არის დაახლოებით 5000 კვადრატი. 5000 კვადრატი. დიახ. მაგრამ აი ეხლა მყავდა ჩამოყვანილი და 30-ზე მეტი ბიზნესმენი და ინვესტორი სლოვაკეთიდან, ჩეხეთიდან და პოლონეთიდან ძალიან ტრადიციული დახვედრა მოუწყეთ. ყველა მათგანი ძალიან გვაყოფილი წავიდა, დავათვალიერებინეთ საქართველოს. ერთმა მათგანმა თავისი გადამღები ჯგუფით დატოვა და საქართველოს ფილმს იღებენ. იქიდან გამომდინარე, რომ მართლა საინტერესო ქვეყანა გავხდით და მართლა დიდი დაინტერესება ევროპაში. ფაქტიურად სლოვაკეთში, ჩეხეთში და პოლონეთში ტელევიზიაშიც კი მოუწოდებენ, რომ საქართველოს საინტერესო ქვეყანაა და რისკის დონე მაქსიმალურად არის შემცირებული ჩვენ ქვეყანაში. დღევანდელი სიტუაციიდანაც გამომდინარე, რომ ავიღოთ რა ხდება ქვეყანაში და ღმერთის წყალობით საქართველოს მართლაც ძალიან შვიდი და საინტერესო ქვეყანა. დროის სიმცირიდან გამომდინარე, ჩვენი მაყურებლისთვის დარწმუნებული ვარ, კითხვაზე პასუხი იქნება საინტერესო. ყველაზე მინიმალური ფართობი რამხელა და დაახლოებით რა რაოდენობის ინვესტიცია საჭირო იმისთვის, რომ თუნდაც ეს ბიზნესი იყოს 6-7 წელში უკვე ანუ ამონაგები ნახონ მათ, ანუ საწყისი, ანუ რამდენი საწყისი არის 50-დან 100,000 დოლარამდე. და 40 კვადრატიდან 70 კვადრატამდე. პროექტი
ქართულია თუ ქართული პროექტია. ქართულმა არქიტექტორებმა შექმნეს, სხვათა შორის აქაც მინდა აღვნიშნო, ეკონომიკის სამინისტროში იყო შექმნილი სპეციალური კომისია, რომელსაც ხელმძღვანელობდა ქალბატონი ქეთი ბოჭორიშვილი, ქალბატონი ნინო გვენცაძე და ყველა კომისიის წევრმა გაგვიწია მაქსიმალური დახმარება რომ რაც შეიძლება თანამედროვე და ლამაზი შენობები გამოსულიყო და ჩვენ რა თქმა უნდა გავითვალისწინეთ და შედეგიც მივიღეთ. კეთი შორი ახლოს იქნება, იქ ანაკლიაში აპირებს ახლა მთელი ანაკლია სიტის მშენებლობას, თუ მოასწარით ახალი ამბების გაგება, რომ ministris მონადგილეობიდან კერძო სექტორში გადაინაცვლა და საკმაოდ აქტიური ურთიერთობა გვექნება, საკმაოდ აქტიური ურთიერთობა ექნება Forbes-საც, როგორ და რა ფორმატში ამას მომავალში გაიგებთ, სულ ახლოეს მომავალში. მადლობა ბატონ ლევანს მობრძანებისთვის. ლევან შერაზადიშვილი, ელენდარის დამფუძნებელი გსტუმრობდა. ძალიან საინტერესო და საგულისხმო იყო მისი ჩართულობა. ამ ყველაფერში ერთ ინფორმაციას ვიტყვი, რომელიც დარწმუნებული ვარ, იმ ტიპის ინვესტორსაც დაინტერესებს, როგორც თავად ბატონ ლევანი გახლავთ. სულ რამდენიმე წუთის წინ გამოქვეყნდა თბილისის სააპელაციო სასამართლოს ვებგვერდზე გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოსი, რომელმაც განიხილა British American Tobacco-ს და შპს T&R Distribution-ის სააპელაციო საჩივრები. გადაწყვეტილება შემდეგია: პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილების თანახმად უცხოურ კომპანიებს დაკისრებული ჰქონდა ზიანის ანაზღაურება $100,097,000 ოდენობით შპს OGT-ის სასარგებლოდ. ამავე გადაწყვეტილებით მათ ასევე, აეგზალათ არ მოეხდინათ პროდუქციის რეალიზაცია თვითღირებულებაზე დაბალ ფასად. და რა გადაწყვეტილება მიიღო თბილისის სააპელაციო სასამართლომ? მან ნაწილობრივ გააუქმა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, რის საფუძველზეც უცხოური საწარმოები გათავისუფლდნენ $100 მილიონზე მეტი დოლარის გადახდის ვალდებულებისგან, ანუ ჯარიმის სახით და ასევე მათ მოეხსნათ აკრძალვა პროდუქციის რეალიზაციის ფასის განსაზღვრის შეზღუდვის თაობაზე. თემა საინტერესოა, ამას ყველაფერს უკვე ანალიტიკა და საქმის კურსი გაშლის. ეხლა კი გავიგებთ სულ რამდენიმე წამში რა ამინდი არის მათ შორის ჩაკვეთილში, სადაც შესაძლოა სულ რამდენიმე დღეში თქვენ დასვენებაც მოგინდეთ და ამის კარგი შესაძლებლობა იქნება სწორედ ის პროექტი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ. მოკლედ ამედის პროგნოზით და წინ ფასკუნჯებზე ნადირობა გველდება.
პასუხისმგებლობაზე ნადირობის რუბრიკის დროა. ჩვენი რუბრიკით ვცდილობთ ერთი მხრივ ინტერესი გაუღვიოთ ახალგაზრდობას ტექნოლოგიური სფეროს მიმართ, ინვესტორებს კი ახალგაზრდების იმ იდეების მიმართ, რომელთაც წარმატების შემთხვევაში შესწევთ უნარი მსოფლიოს შეცვალონ პატარა ქვეყანაში დაბადებული გლობალური იდეები. ჩვენ დღევანდელი სტუმრის საქმე მართლაც გლობალური თავისებურებების არის და ტვირთების საერთაშორისო გადაზიდვის სფეროს ოპტიმიზირებას ისახავს მიზნად. წარმოგიდგენ დავით ჭკუასელს, ვინტის თანადამფუძნებელს. გამარჯობა. შეგვიძლია გადავინაცვლოთ პლაზმასთან და პრეზენტაციით წარუადგინოთ თქვენი სერვისი. კი ბატონო, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც აღნიშნა, მე ვარ დავით ჭკუასელი, ვინტის ერთ-ერთი დამფუძნებელი. რა არის ვინტი? ამაზე ვისაუბრებ. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. ვინტი არის ლოჯისტიკური პლატფორმა, რომელიც ახორციელებს ძირითადად ორ სერვისს. ეს არის ერთი საძიებო სისტემა და მეორე არის ვინტი ასისტენტი. ვინტი ასისტენტი გულისხმობს ლოჯისტიკის მენეჯერის აუთსორსინგს. ამას აუცილებლად გამოვაკრავ, რას გულისხმობ. ვინტი დაარსდა სტარტაპ საქართველოსთან ერთად თანადაფინანსების საფუძველზე და 2016 წელს დავიწყეთ ჩვენი პროექტის დაწერა. საძიებო სისტემა მოიცავს ორ კომპონენტს, ერთი არის მობაილ აპლიკაცია და მეორე ვებ პლატფორმა. შევეცდები ახსნა რა სარგებელი მოაქვს ამ პროგრამას მომხმარებლისთვის, რა პრობლემებს ჭრის და რატომ არის საინტერესო რომ გამოიყენონ. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. ვინ არის ვინტის მომხმარებელი? ვინტის მომხმარებელი არის 4 ძირითადი რგოლი სატრანსპორტო სფეროში. ეს არის კერძო მძღოლები, ინდმეწარმეები, ასევე ესენი არიან სატრანსპორტო კომპანიები, რომლებიც ფლობენ ავტოპარკს რამდენიმე ერთეულისგან, შეიძლება იყოს რამდენიმე ათეული ან ერთეული. ასევე არიან ექსპედიტორი კომპანიები, რომლებიც არიან შუამავლები ბაზარზე, აქვთ კავშირები, კონტაქტები უცხოურ კომპანიებთან და ასე აწარმოებენ ბიზნესს და ასევე არიან იმპორტიორი კომპანიები. თითოეულ მათგანს ამ 4-ს აქვს გარკვეული პრობლემა ბაზარზე, რომელიც გადაჭრაც არის აუცილებელი და თითოეული მათგანი საჭიროებს რომ გაიმარტივოს მუშაობის პროცესი. შემდეგი სლაიდი შეიძლება. ვისაუბრებ ახლა კონკრეტულად მოკლედ რა პრობლემები აწუხებთ ამ კომპანიებს, ესე ვთქვათ. პირველ რიგში კერძო მძღოლის პრობლემა არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში მანქანა მიდის უცხოეთში, შემდეგ იქ დგას და ელოდება უკან წამოსაღებ ტვირთს. ცარიელი წამოსვლა რა თქმა უნდა მისთვის არის წამგებიანი. შესაბამისად რა გარკვეული დღეების რაოდენობაში უწევს სადღაც კონკრეტულ ქვეყანაში დგომა, რაც დამატებით ხარჯებთან არის გამოწვეული. ასევე მსგავს პრობლემა აწუხებს სატრანსპორტო კომპანიის ფლობელებსაც, რომელსაც ყავთ რამდენიმე ათეული მანქანა, უშვებენ უცხოეთში ექსპორტზე მანქანებს და შემდეგ უკან ტვირთი არ აქვს წამოსაღები. შესაბამისად არის მანქანის მოცდენის პრობლემა, რაც დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული. რაც შეეხება ფორვარდერის პრობლემებს, ანუ ექსპედიტორის პრობლემებს, ეს არის პრობლემები, რომლებიც არის პარტნიორული ბაზის სიმცირე, ანუ ყავთ რაღაც კონკრეტული პარტნიორები, თუმცა არ იცნობენ ბევრ მანქანას, რაც შესაბამისად იმას იწვევს, რომ არ აქვთ კონკურენტულიანი ფასი ბაზარზე. ანუ ხშირ შემთხვევაში არ იციან, რომ არსებობს უფრო დაბალი ღირებულების ტრანსპორტი და მათი მოგება სწორედ მათ მარჟაში არის, რაშიც დებენ ტრანსპორტირებისას. იმპორტიორი კომპანიების პრობლემას რაც შეეხება, ეს არის ზუსტად იგივე პრობლემა, რაც ფორვარდერებს აქვთ ერთის მხრივ, რომ ისინი ვერ პოულობენ დროულად სატრანსპორტო საშუალებას, ასევე მათ აქვს პრობლემა, რომ არის კომუნიკაციის პრობლემა სატრანსპორტო საშუალებასთან, ხშირ შემთხვევაში ვერ გადიან კონტაქტზე, არ იციან მანქანა სად არის, ეჩქარებათ ტვირთი და ასე შემდეგ. სწორედ ამ პრობლემების მოგვარებას ვცდილობთ ვინტის პლატფორმით და მომსახურებით. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. ვისაუბრებთ რა სარგებელი და რა მოგვარება შეიძლება მოუწევოთ ამ პრობლემებს. ერთის მხრივ არის პრობლემა, რომელიც იყო ტვირთთან დაკავშირებით, ანუ არ აქვს ტვირთი, აი ამის მოგვარება ხდება შემდეგნაირად. კომპანიები, რომლებიც ვინტის პლატფორმაზე ნიშნავენ თავის მანქანას, რომ კონკრეტულ ქვეყანაში ყავთ ცარიელი და მზად არიან დასატვირთად, ამას ხედავს მეორე მხარე, ანუ ფორვარდერები და იმპორტიორი კომპანიები, რომ კონკრეტულ ქვეყანაში, კონკრეტულ ადგილას არის რაღაც ტიპის მანქანა, რომელიც შესაძლოა მათ გამოადგეს. შესაბამისად, ამ კომპანიებისთვის, რომლებიც ეძებენ ტვირთს, საშუალება ჩნდება, რომ უფრო მეტმა კომპანიამ გაიცნოს იმპორტიორმა, უფრო მეტი კომპანია დაუკავშირდეს და შესაბამისად უფრო სწრაფად მიიღოს უკან წამოსაღები ტვირთი. შედეგად ღებულობს ახალ დაკვეთას, იცნობს ახალ კომპანიებს და ცდილობს მისი სერვისიც გააუმჯობესოს. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. რაც შეეხება
ტვირთის გადაზიდვის დამკვირვებელ კომპანიას, ანუ იმპორტიორს და ფორვარდერს, ვინც უყეთავს ამ ტვირთს. ისინიც ამის სარგებლობენ შემდეგნაირად, რომ დროულად ნახულობენ მანქანას, რომელიც სჭირდება, შესაბამისად აღარ უწევთ დღეების ან საათების კარგვა, თუნდაც დღეს მაგალითად რო გითხრათ, დაახლოებით ესე ხდება, რომ ჩამოწერენ Skype-ში, მიწერენ 30 კომპანიას, მე ჩამოულიან ისევ და ნუ მოკლედ ძალიან დიდ დროს მოითხოვს ეს პროცესი. ასევე ტვირთმფლობელ კომპანიებს საშუალება აქვს, რომ პირველი ხელის ტრანსპორტზე გავიდნენ, რაც სახსრების დაზოგვასთან არის დაკავშირებული, ფასად ზოგავენ და შესაბამისად ხარისხსაც უკეთეს ღებულობენ, იმიტომ რომ კავშირზე პირდაპირ დადიან. და ასევე რაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსია, ვინდეს აქვთ საშუალება რომ დაათრეკინგონ, ანუ მოძებნონ სად არის მანქანა ლაივ რეჟიმში, იმიტომ რომ ჩვენი აპლიკაცია, რომელიც ინტეგრირებული არის პლატფორმასთან, საშუალებას იძლევა რომ მანქანის ლოკაცია აიღოს და მოაწოდოს საიტზე. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. რაც შეეხება ვინტი ასისტენტის პროგრამას, რომელიც მეორე ნაწილი არის, ეს არის უშუალოდ მთლიან სერვისზე გადართული პროგრამა, რაც გულისხმობს კონკრეტული იმპორტიორი კომპანიისთვის ლოჯისტიკის მენეჯერის ერთჯერადად დაქირავებას. ანუ რა პრობლემას აწყდებიან იმპორტიორი კომპანიები? ეს არის ის, რომ მათ ან არ ყავთ ლოჯისტიკის მენეჯერი და დირექტორი ითავსებს ყველაფერს, რაც კი შეიძლება ტვირთთან დაკავშირებული იყოს, რაც შესაბამისად მას პრობლემებს უქმნის დროის თვალსაზრისით, ვერ პოულობს დროულად მანქანას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სარგებელი ამ შემთხვევაში ის აქვს, რომ ერთჯერადად უხდის კომპანიას თანხას. ეს კომპანია აკეთებს ყველაფერს, რაც დაკავშირებულია ლოჯისტიკასთან მის სანაცვლოდ. შესაბამისად შეღავათიანი ფასიც გამოდის, იმიტომ რომ ლოჯისტიკის მენეჯერი დაიქირავოს საშუალოდ ბაზარზე 600 ლარი მაინც უნდა გადაუხადოს და თვეში თუ ერთი ტვირთი აქვს წამოსაღები 600 ლარის გადახდა არის ძალიან არამომგებიანი. და ერთ-ერთი მთავარი ბენეფიტი რაც არის, მას ემსახურება საკმაოდ გამოცდილი გუნდი ამ სფეროში, კონკრეტულად გადაზიდვების სფეროში. პრინციპში ეს არის მოკლე მონახაზი, რას აკეთებს ვინტი და როგორ ფუნქციონირებს. ინტერვიუზე გადავიდეთ, ძალიან საინტერესო სტარტაპია. რა მოცულობის ბაზართან გვაქვს საქმე დაახლოებით? კი ბატონო, ანუ ბაზარი საქართველოს ბაზარზე რო ვისაუბროთ, დაახლოებით დარეგისტრირებული არის 6000 იმპორტიორი კომპანია. ამას გარდა დარეგისტრირებული არის ასევე დაახლოებით 600 სატრანსპორტო კომპანია, თუმცა ამ სატრანსპორტო კომპანიაში შედის შიდა გადაზიდვებით, საერთაშორისო და ასე შემდეგ. აქედან დაახლოებით 100-200 კომპანიამდეა აქტიურად მოქმედი კომპანია. თუმცა ასევე უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ვსაუბრობთ ამ გადაზიდვის სფეროზე, როგორც წესი არ განიხილება მხოლოდ საქართველო, იმიტომ რომ აზერბაიჯანის და სომხეთის რაღაც გარკვეულწილად მიბმულია ამ გადაზიდვაზე. ზუსტად მაგის კითხვას ვაპირებდი. ანუ ეს პრობლემა სიტუაციაზე, რაც ტრეკინგის ნაკლებობა, ის რომ მძღოლი უნდა ელოდეს, ეს ექსკლუზიურად ჩვენი პრობლემაა და სხვა ქვეყნებს მოგვარებული აქვს თუ სკეილინგის ვარიანტი არის თქვენი სტარტაპისთვის, ისე რომ იგივე სერვისი განავითაროთ სხვა ქვეყნებში. მოგახსენებთ, ესე იგი, რეგიონის თვალსაზრისით ეს პრობლემა არის, იმიტომ რომ რეგიონში არ არის ძალიან განვითარებული სატრანსპორტო სფერო. ნუ გულისხმობ საქართველოს, სომხეთს და აზერბაიჯანს. კომპანიები არსებობენ, მაგრამ მათ არ აქვს GPS კონტროლი შექმნილი, უბრალოდ ნაყიდი, ესე რომ ვთქვათ. რაც შეეხება ახლა ევროპულ ბაზარს თუ განვიხილავთ, იქ არის ესეთი სერვისები და საკმაოდ განვითარებულიც არის. ნუ ეს უფრო რეგიონის პრობლემაა, როგორც საქართველოს, ასევე სომხეთის და აზერბაიჯანის. ბაზრის რა წილის განსაკუთრებას ვარაუდობთ და რა დროში? კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ ჩვენი დაახლოებით გათვლები არის ესეთი, რომ ოქტომბრის ბოლოსთვის იმპორტიორი კომპანიების 15% რო ყავდეს საიტს, რომლებიც პერიოდულად მოიხმარენ ამ საიტს, ანუ აკაუნტი არის აქტიური, შედის ნახულობს ინფორმაციას. რაც შეეხება სატრანსპორტო კომპანიებს, გსურს რომ 40% დაახლოებით იყოს აქტიურად ჩართული და ნუ მინიმუმ 90 პასიურადაც რომ იყოს ჩართული, ეს ჩვენთვის უკვე მომგებიანია. ამასთან ერთად აღსანიშნავია, რომ დღეს უკვე საიტზე არ არიან მხოლოდ ადგილობრივი კომპანიები, არამედ გვხვდება ბელარუსული, უკრაინული, ბულგარული, აზერბაიჯანული და სომხური კომპანიები. ვინ არიან დამფუძნებლები და საკვანძო წევრები გუნდის? რომ ჩემი შთაბეჭდილებით პროფესიონალ გუნდია, რომელიც ლოჯისტიკაში დიდი ხანი მუშაობდა და მერე გადაწყვიტეს რაღაც ტექნოლოგიური სოლუცია. შიგნიდან გამოსული ხალხი ვართ, ესე იგი ვთქვათ. ანუ 4 ადამიანისგან შედგება დამფუძნებლების ჯგუფი. ერთი მე ვარ, მეორე არის EY,
ივა კონტრიზე, ჩვენი დირექტორი. ჩვენ მუშაობდით სატრანსპორტო კომპანიაში, ივას აქვს 5 წლიანი გამოცდილება, როგორც გაყიდვების, ასევე საოპერაციო დეპარტამენტში სატრანსპორტო კომპანიის. მე დაახლოებით წელიწადი და 8 თვე მაქვს გამოცდილება სატრანსპორტო კომპანიაში მუშაობის და გაყიდვებში დაახლოებით 2 წელიწადნახევარი მუშაობის. ამას გარდა გვყავს კიდე ორი თანადამფუძნებელი, თენგო ალფენიძე და მინდია ჩუბინიძე. ესენი არიან პროგრამისტები, საკმაოდ მაღალი დონის პროგრამისტები საქართველოში. თენგო იყო TBC ბანკის მობაილ აპლიკაციის განვითარების მენეჯერი, ამჯერად საფრანგეთში მაგისტრატურას გადის IT განხრით ისევ. რაც შეეხება მინდიას, მინდია ძირითადად მუშაობს პროექტებზე ამერიკული კომპანიებისთვის წერს პროგრამულ ტექნიკური მხარე ძალიან. დიახ, ორივე შეუთავსებს. არტილერია. რა არის ბიზნესი ძალიან ცოტა დრო გრჩება კონკურენტულ უპირატესობაზე აღარ გკითხავთ იმიტომ რომ გასაგებია ტექნოლოგიური სოლუშენი ამ სფეროში არ არსებობს რა არის პრინციპული რისკები ანუ მე ჩემი აზრით ეს არის სამოხმარებლო ბაზის სწრაფად შევსებასთან ასე ვთქვათ კავშირში მყოფი რისკი ხო დიახ ანუ ეს რისკი ნამდვილად არის თუ არ იქნება ერთი მხარე არ იქნება მეორეც და ერთმანეთზე არიან აბსოლუტურად დამოკიდებული ამ ეტაპზე ხა საწყისი ეტაპისთვის ჩვენს ყავს უკვე რაღაც ბაზა შექმნილი 70 მანქანა ყოველდღიურად განახლებულ რეჟიმში არის საიტზე ასევე 200 კომპანია დარეგისტრირებული ან ჩვენი მიზანია რომ უბრალოდ გავზარდოთ იმიტომ რომ საწყის ეტაპს რაღაც ფიზიკს მივაღწიეთ ნუ რისკები ამასთან ერთად ის არის რომ სერიოზული პრობლემა არის ტექნიკურ სიახლესთან მიღება ამ კომპანიების სატრანსპორტო კომპანიებს საკმაოდ კონსერვატული სფერო არა ესე რომ ანუ სამოხმარებლო ჩვევის გაჩენაც გიწევთ ამ დიახ იმიტომ რომ ანუ ნუ ხშირ შემთხვევაში კერძო მძღოლებთან ხვდებით პრობლემას რომ არ აქვთ Android-ის ტელეფონი ხო მაგალითად და აქვთ თქვენ iOS-ზე და Android-ზეც მუშაობთ ამ ეტაპზე არის მხოლოდ ინტეგრირებული Android-ზე თუმცა iOS-ისთვის აუცილებლად დაიწერება მაგრამ ამ ეტაპისთვის არ არის აქტიური iOS-ი თვითონ უბრალოდ არ ხმარობენ მძღოლებს ანუ ძალიან დიდი მოთხოვნა მაინც არ არის რომ ამაში ჩავდოთ ახლა რაღაც რესურსი მონეტარიზაციის გეგმაზე გასაგებ ასისტენტი არის ერთი ნაწილი რითაც ძალიან კარგი სერვისის გაყიდვას ახორციელებთ გარდა ამისა რა რითი დაინტერესებდით ინვესტორს რომელსაც თქვენ ბიზნესში ფულის ჩადება უნდა რა მონეტარიზაციის რა გზებით კი ბატონო ანუ ამ ეტაპზე ჩვენი საიტი არის აბსოლუტურად უფასო და საიტი პროგრამა ცოცხლობს ესე რომ ვთქვათ სტარტაპ საქართველოს დაფინანსების საშუალებით თუმცა აუცილებლად როგორც კი შეიქმნება რაღაც კრიტიკული მასა ანუ გულისხმობ რაოდენობას რომელიც ყოველდღიურად აქტიურად იხმარებს ამ საიტს და ასევე მოხდება დაკავშირება და დაკვეთა საიტი გახდება ყოველთვიური საწეროს გადასახადით დატვირთული ესე ვთქვათ მათ უნდა გადაიხანონ ყოველთვე იმისთვის რომ აქტივური იყოს მათი აკაუნტი და მოიხმარონ ეს ინფორმაცია თუმცა ვინაიდან ტექნოლოგიური სოლუშენია მაინც ნაკლები გამოვათ ვიდრე ლოდინის ჩათვლით ალბათ კი ანუ ბევრად უფრო მომგებიანი ფასი იქნება კონკურენტებს ანუ ფასი იმდენად მიზერული იქნება ვარაუდობთ დაახლოებით $20-25 ანუ საერთაშორისო გადაზიდვის ეს მიზერი არის რა თვითონ გადაზიდვაში $2000 შეუძლია ურმეს მადლობა სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა ძალიან საინტერესო სტარტაპის წარდგენისთვის დიდ მადლობას გიხდით და გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა პირიქით თქვენ დიდი მადლობა რომ მოგვიწევით და დავუსვით. მადლობა შოთას, მადლობა დავით კვასელს, ვინტის გენერალურ მენეჯერს, რომელიც საქმიან დილაში გსტუმრობდა. მე იზღად ამჩენია რომ დაგემშვიდობოთ, ბედნიერი უქმეები გისურვოთ და რა თქმა უნდა არ უნდა გავიწყოთ მაღალი სიმაღლეები იმისათვის რომ ამ უქმეებზეც საქმიანად გაატაროთ დღეები და მომავალი კვირა კიდევ უფრო საქმიანი და წარმატებული იყოს.